შენ გეუბნებიან, რომ უნდა შეეგო სიღარიბეს. გარწმუნებენ, რომ აქ არაფრის იმედი აღარ უნდა გქონდეს. უნდათ დაგაჯერონ, რომ ეს ქვეყანა არა შენი, არამედ მათი საკუთრებაა. ცდილობენ გაფიქრებინონ, რომ უკეთესი დღე შეუძლებელია გათენდეს. ისინი ოცნებობენ, რომ შენ სასოწარკვეთილი გაიქცევი საკუთარი ქვეყნიდან. მაგრამ ისინი გატყუებენ. აქ შენი სივრცეა და შენი ხმა ისმის. ჩვენ ვლაპარაკობთ ყველა შენს პრობლემაზე. და აქ შენ იპოვი რწმენას, რომ ყველაფერი შეიძლება სხვაგვარად იყოს. ეს სხვა ნანუკაა, შენი მოკავშირე მთავარ არხზე. სხვა ნანუკა მთავარზე, ყოველ ოთხშაბათს საღამოს 10-ზე. საღამოშტებისა მე დღეს თქვენ დაგარწმუნებთ და დაგაჯერებთ, რომ მაგალითად შეშა კრიმინალი არ არის, მოგიყვებით რა რთულია ხის ნაფოთის თრევა და როგორი წარმოუდგენელია ეს შორ დისტანციაზე, როდესაც მოკლე დისტანციაზე საკმაოდ რთულად გავაკეთეთ. მალხაზ, მადლობა რომ დაგვეხმარე. ასევე მოგიყვებით სალობიეზე, სადაც ვეპატიჟებით ძირითადად ქალებს დღეს, ქალებს, რომლებსაც დემოკრატია ლობიობა არ გონიათ. მოკლედ, დღეს ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი გადაცემა გვაქვს სინამდვილეში და გვეყოლება სტუმრები, რომლებიც მოყვებიან ძალიან საინტერესო ისტორიებს, მაგრამ მანამდე უნდა დავიწყოთ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციით, რომელიც ამ რაღაც საგიჟეთში გამომრჩა. გამომრჩა კი არა, უბრალოდ შეიძლება და მანამდე მომეკითხა, მაგრამ დამაგვიანდა. გახსოვთ ალბათ ჩვენი ჟურნალისტური გამოძიება ერთ კონკრეტულ ადგილზე, სადაც აბორტებს ვადის დარღვევით აკეთებდნენ, ვისაც არ გინახავთ, მოკლედ, მოდით შეგახსენებთ ამბავს. მოვედი აბორტზე. შეიძლება რომ მითხრათ, რატომ მიკეთებდით აბორტს 12 კვირაზე? მე? კი, თქვენ. რა ფურცე? გუშინ თქვენთან ვიყავით დღეს 11 საათზე დამიბარეთ. აბორტზე 12 კვირაზე ნარკოზით. რატო აკეთებთ ნარკოზს კლინიკა, რომელსაც ლიცენზია არ გაქვთ? მოგზავნილი ხარ? ხა? ტელევიზია ვართ. მე თქვენთან ვიყავი გუშინ 11 საათზე, დღეს უნდა მოვსულიყავი გესაუბრეთ ორჯერ. თქვენ იყავით, სხვაგან ვიყავიო? ეგ თქვით? და სხვა არაფერი. და გითხარით, რომ აბორტი მინდა. ნარკოზით. მე მაინტერესებს, თქვენ იცით, რომ 12 კვირაზე არ შეიძლება აბორტის გაკეთება? ჩვენ არც ვაკეთებთ. გუშინ დამთანხმდით. როგორ გეკადრება? არ აკეთებთ 12 კვირაზე აბორტს. ნარკოზს რატო აკეთებთ კლინიკა, რომელსაც ლიცენზია? არც ნარკოზისტი ხართ? თქვენ გუშინ მითხარით, რომ დაიბარეთ. მე მინდა ვნახო ის ადამიანი, რომელიც დაიბარეთ ნარკოზზე. არ ვიცი, აბა მიბრძანეთ. მე არ გახსოვართ? არა, არავინ არ ყოფილა ეგეთი. არ ყოფილვარ გუშინ. გასაგებია, მე ვიყავი გუშინ ვამბობ და მაინტერესებს რატო არ მკითხეთ, რაიმე დაავადება თუ მქონდა. წინასწარი გამოკვლევები რატო არ ჩამიტარეთ? სასიკვდილოდ რატომ წირავთ? რატომ მიკეთებთ აბორტს 12 კვირაზე? თქვენ რაღაცები ხო არ გეშინებათ? მე ვიყავი გუშინ აქ. მე ვიმეს გაისაუბროთ, ვინმეს არ იყავით, შეიძლება თქვენ წახვედით, მე თამრიკო ჭელიშვილს კითხულობდით და აქ არ მუშაობს მეთქი და წახვედით. თქვენთან მე ვიყავით ცალკე ოთახში და ჩვენ შევთანხმდით 12 კვირაზე. ნარკოზით აბორტს. ნუ ლაპარაკობთ, გეხვეწებით რა. რაღაცებს ნუ ლაპარაკობთ და ნუ გამოგგზავნეს ვიღაცა იდიოტებმა რა. ძალიან გყავს რა. მაგას დამტკიცება უნდა საბუთი უნდა რაღაცებს ნუ იგონეთ. თქვენ ამბობთ, რომ ლიცენზია გაქვთ ნარკოზის გაკეთების? ჩვენ არც ნარკოზისტი ყავს აქ და არც ვაკეთებთ. გუშინ ვიყავით ზუსტად ამ ოთახში. აი აქ იჯდა ქალბატონი ნანა. შევთანხმდით, რომ 11 საათზე მოვიდოდი, გამიკეთებდა აბორტს. 12 კვირაზე მედიკამენტოზური აბორტი უკვე დაგვიანებულია და გამიკეთებდა ნარკოზით ამოტუმბოს. ნახეთ, აბა რა ნარკოზისტი იპოვეთ ერთი. დღეს ორჯერ ხო გესაუბრეთ? წამლებიც ხო დამინიშნეთ, ქალბატონო ნანა. რა უნდა დავინიშნოს, ხოთო, ექიმია. კარგი, ეხლა იცი რა, თქვენ ხართ ჩანტაჟზე მოსულები, ის ჭელიშვილი არის ჩვენი ოპოზიცია, რომელსაც ძინა დირექტორთან ქონდა დიდი რაოდენობით ფული მიცემული, ვერ ინელებს იმას და გამოგაგზავნოთ თქვენ. არა, მე გეუბნებით, გუშინ ვიყავი მოსული და მოკლედ, გახსოვთ ალბათ ჩვენი ჟურნალისტური გამოძიება, მას შესაძაც ფარულად ჩავწერეთ მიმღებში ქალბატონი, რომელიც მზად იყო, რომ დარღვეულ ვადებში ჩვენს ექსპერიმენტში ჩართული ჟურნალისტისთვის აბორტი გაეკეთებინა. 2 კვირა გავიდა და შევეცადეთ გაგვერკვია, რა ხდება ახლა ამ ქალთა საკონსულტაციო ცენტრში, მოახდინა თუ არა ხელმძღვანელმა რეაგირება, მუშაობს თუ არა ის ქალბატონი ისევ იმ ადგილას და მოახდინა თუ არა რეაგირება ჯანდაცვის სამინისტრო. მოკლედ, მივედით და რეალობა ისევ რაღაცნაირი აბსურდულია.
თქვენ მაგისი უფლება? რატომ იკეთებთ ამას? პირველი ქალთა კონსულტაცია რატო უნდა ჩანდეს? აი რატო უნდა? იმიტომ რომ ქალბატონი ნანა აქ თანხმდებოდა აბორტის გაკეთებას. არა, როგორ თანხმდებოდა, ვინ თანხმდებოდა, მე არ ვიცი. თქვენი თანამშრომელი. ახლა ამხელა ეზოა და ვიღაცა თანხმდებოდა. არაფერი არ აქვს და ძალიან გთხოვთ რა, ნუ მიკეთებთ ესეთ რაღაცას. ნუ გამაკეთებინებთ ისეთ რაღაცას, რომ რაც არ მიკადრებია არასდროს რა. მეც ვიცი კანონები და ყველაფერი რა. არა გაქვს. თქვენ ხა კანონს არ ვარღვევთ. არ ღვევთ. კანონს ვინმე თუ არ ღვევდა ქალბატონი ნანა იყო ეს კლინიკა. მე აქ როგორ არ არღვევ კანონს აბა რა შევ. ხო. ანუ რითი ვარღვევ კანონს მითხრათ შეგიძლიათ? ვინ არის მე მომსვლელი აქა რა ხო? ამით კანონს ვარღვევ? არა, არ არის რა, ეგრე რაღაცა ფარული გადაცემები გადაიღეთ და ჩემ კონსულტაციას მე არ ვიცი ის ნანა. ჩვენ კანონდარღვევით არაფერი გაგვიკეთებია. თუ ვინმე მომსვლელს დააფრთხობდა ქალბატონი ნანა იყო. არა, ძალიან გთხოვთ რა, არ შეიძლება, იმიტომ რომ აქ ხალხი დავთქვა, იქ ბავშვთა პოლიკლინიკა ის არის. ძალიან გთხოვთ, სადმე გააკეთეთ, ჩაწერა და წადით. არ ნახუროთ ჩემი დაწესებულების ლოგო, თქვენ გამოაჩინოთ. ძალიან გთხოვთ რა. არ გინდათ ახლა ესეთი. ხალხმა ისედაც გაიგო სათხდებოდა. ხო და მე ძალიან ცუდი გამიკეთეთ. მე არა ვარ ის პიროვნება რომ წავიდე და ვიჩივლო და იმას ვქნა და რაღაცა ვქნა და. გამარჯობა. აწერი ნახეთ ფარული. მე ქალბატონი ნანა დამთანხმდა ფარული. ასე დაგთანხმდათ. ჩანაწერში ზუსტად იყო ყველაფერი ნათქვამი. რა, სად აქ გაგიკეთებო? კი, აქ გაგიკეთებო. არა. ისევ მუშაობს ქალბატონი ნანა? ეხლა შვებულებაშია, ოპერაციას იკეთებს. ფარული ჩანაწერის შემდეგ აღარ გინახავთ ქალბატონი ნანა? არ მინახავს. აღარ მოსულა სამსახურში. არა, არ მოსულა. 28 დღის შემდეგ რა დაბრუნდება, გაუშვებთ სამსახურიდან. აუცილებლად. ჯანდაცვის სამინისტრო გამოეხმაურა ამ ფაქტს? რა რეაგირება ქონდა? მოვიდნენ, მოიკვლეს, არ დადასტურდა მოყვანილი ფაქტი, არ კეთდება. შეისწავლეს და არ აღმოჩნდა, ანუ არ დადასტურდა ის რაც არის. რომელ რიცხვში გავიდა ქალბატონი ნანა შვებულობაში? იმ დღეს დაწერა განცხადება, იმიტომ რომ მიდიოდა. ჩვენ რო ვიყავით იმ დღესვე დაწერა. აქედან გადაიანგარიშეთ 28 დღე და იქ მაშინ დაუმთავრდება. მაშინ დაიჭიროთ ეგა პროკურატურას უნდა გადაცეთ. თუ ეგ გიკეთებდა, არასამედიცინო განათლების მქონე გიკეთებდა, დასაჭერია ხო? თუ ნახეთ გადაცემა. მე არ მინახია გადაცემა და არც ნახულობ. რატო? ნუ აი ჩემი ის არის, არ უყურებ მე გადაცემებს საერთოდ. რატო არ გაათავისუფლეთ ქალბატონი? თავისუფლებ, იმიტომ მანამ თქვენ შემოხვიდოთ, მას უკვე შვებულება ჰქონდა დაწერა. აი წაღან მითხრა მთავარმა ექიმმა, რომ იმ დღეს დაწერაო. იმ დღეს დილი თქონდა უკვე არა, თქვენი მოსვლის მერე დაწერაო. არა, თქვენ მთავარი ექიმა რა გითხრათ, არ ვიცი, მე დირექტორი ვარ და ჩემთან დაწერა. მე გეუბნებით მაგას, რომ დაწერა მან შვებულება და გავიდა. აპირებთ თუ არა მის გათავისუფლებას? რა თქმა უნდა, თუ იქ ვნახავთ, მე მყავს იურისტი, თუ იქნება იქ ისეთი ქმედება, რომელიც კანონს აწინააღმდეგოა და მან დაწესებულებას ზიანი მიაყენა, ჩვენ ქმედით ზომებს მივიღებთ. მესმის რომ მაყურებლები არ ხართ თვალდებული, იცოდეთ რაღაც დეტალები და ამიტომ ჩვენ უნდა გაგინმარტოთ, რომ არანაირი კანონი არ დარღვეულა მაშინ, როდესაც დღეს ჩვენ უკვე გაჩვენეთ რა ტერიტორიაზე იყო გადაღებული ფარული მასალა. უფრო მეტიც, მე ვფიქრობ, რომ წინა გადაცემაშიც უნდა გვეჩვენებინა, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც ჩვენ ამ სკანდალზე ვისაუბრეთ და ჩავატარეთ ჟურნალისტური გამოძიება, მივიღეთ ათობით მესიჯი და ათობით შეტყობინება, როდესაც არა ანონიმურად, საკუთარი სახელებით და გვარებით მანდილოსნები გვწერდნენ, ქალბატონები გვწერდნენ, რომ მათაც ქონიათ ზუსტად იგივე შემთხვევა აი ამ ცენტრში. ყველაზე გასაკვირი არის ის, რომ ცენტრის წარმომადგენლები, კლინიკის წარმომადგენლები გვეუბნებიან, რომ ჯანდაცვის სამინისტრო იყო უკვე და მოკვლევა ჩაატარა, გამორიცხულია ასეთ მოკვლევადებში ჩატარებული იყო მოკვლევა, მათ რაღაც სპეციალურ დადგენილი ვადები აქვთ და ამიტომ ჩვენ მგონია რომ აქაც შესთამაში შეგვიყვანეს. და კიდევ ერთი დეტალი რაც აღმოვაჩინეთ, გასვით ალბათ ის ადმინისტრატორი ქალბატონი, რომელიც მზად იყო რომ დარღვეულ ვადებში ჩვენი თანამშრომლისთვის, ექსპერიმენტში ჩართული თანამშრომლისთვის გაეკეთებინა აბორტი, დღეს ბუნებრივია იმ ქალბატონის მოკითხვით ვიყავით დაკავებული და გვაინტერესებდა სად იყო და აღმოვაჩინეთ რომ საჯარო რეესტრის 5 ნოემბრის მონაცემებში ჩანს, ვიდრე ჩვენი გადამღები ჯგუფი ქალთა საკონსულტაციო ცენტრში მივიდოდა 1%-ის წილის მფლობელი იყო ეს ქალბატონი ნანა ბოლაშვილი, ადმინისტრატორი. დღეს ნანა ბოლაშვილის წილის მფლობელი ამ დაწესებულების დირექტორია. ანუ აღმოჩნდა რომ ნანა ბოლაშვილმა ეს მისი კუთვნილი წილი უბრალოდ მას გადაუფორმა. და დროში ემთხვევა რომ გადაუფორმა მას შემდეგ, რაც ჩვენთან გავიდა ის ჟურნალისტური გამოძიება. ჩვენ გვაქვს ბევრი ეჭვი და ჩვენ მზად ვართ რომ ამ ქალბატონის ადმინისტრატორს მიუხედავად იმისა რომ ვფიქრობთ რომ უკანონობას ჩადიოდა ჩვენი ეთერი დაუთმოთ, იქნებ რამე აქვს მოსაყველი და საინტერესო დეტალები, თან მით უფრო მას შემდეგ რაც მთლიანად ვფიქრობ რომ პასუხისმგებლობის აკიდება მასზე ხდება. მოკლედ
ასევე ჯანდაცვის სამინისტროს ვკითხეთ, მოახდინა თუ არა ამბავზე რეაგირება, იმიტომ რომ ბუნებრივია რომ არ გვინდოდა ცალმხრივი გასულიყო ინფორმაცია და მივიღეთ პასუხი. მე გირეკავთ მთავარი არხიდან სხვა ნანუკას გადაცემიდან. ჩვენ გვაინტერესებს ჩვენს გადაცემაში 13 ნოემბერს გასული სიუჟეტის შემდეგ ქალთა ნომერ პირველ კონსულტაციაში არალეგალურ აპორტებთან დაკავშირებით იყო ეს სიუჟეტი გასული. რაიმე რეაგირება თუ მოყვა ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან ამ სიუჟეტს? გასაგებია. რა თქმა უნდა, ანუ იქნებოდა რეაგირება, მაგრამ ზუსტად მოვიკითხავ კარგით. თქვენ არიცით დაზუსტებით, არ გაქვთ ინფორმაცია? არ ვიცი ზუსტად, მაგრამ აუცილებლად იქნებოდა მოკითხული ეს ამბავი. ეხლა არ მაქვს ზუსტი ინფორმაცია, დავაზუსტებ და მეკითხავ. ახლა რაც შეეხება გადაცემის თემას, ჩვენ ამ თემას ისევ მიუბრუნდებით, ასე არ დავტოვებთ და გაგაგებინებთ მოკლედ რა ხდება ამ ამბავთან დაკავშირებით. დღეს მხოლოდ ქალებზე გიყვებით, ქალებზე, რომლებიც იბრძვიან, რომლებსაც ქვების სახლში ყოფნას აიძულებენ, მაგრამ ისინი არ ნებდებიან და ფიქრობენ, რომ ბრძოლის ხაზი სხვაგან გადის. ნიკო ნიკოლაძე იშვიათი გამონაკლისი იყო, რომელმაც სოლს ყალბი პასპორტით შვეიცარიაში გაგზავნის ნებართვა მისცა განათლების მისაღებად. უმრავლესობას თითქოს ეშინოდა ძლიერი ქალების და ახლა 1000-ია. ძლიერი ქალების, ანუ დამოუკიდებელი ქალების. მე ვფიქრობ, რომ შესწორება მომიწევს ამ სიტყვის რაღაცნაირად, რას ნიშნავს ძლიერი და სუსტი, არ ვიცი, მაგრამ მაინც დღეს ბევრნაირ ქალზე მოგიყვებით, სხვადასხვანაირზე, მაგრამ მებრძოლებზე, ვისთვისაც ბრძოლის ხაზი სახლში, ქუჩაში, ეზოში გადის, ვისთვისაც ქვეყნის გარეთაც მათ შორის, მაგრამ იბრძვიან და არასოდეს არ ნებდებიან, ცვლიან ქვეყანას, სამყაროს, მაგალითად ისე როგორც კატო მიქელაძე მოახერხა, რომელიც გასულ საუკუნეში იბრძოდა გენდერული თანასწორობისთვის, 1917 წელს მან დაარსა, წარმოიდგინეთ, პირველი ქართული ფემინისტური გაზეთი და მაშინ იმ რეალობაში დაარქვა ხმა ქართველი ქალისა. მამაკაცურ სამყაროში ახლა დამეთანხმებით, რომ ეს ძალიან რთული იყო და მაშინ შეიძლება ითქვას, რომ აი ამ გზით ქალის ხმა პირველად გაისმა ქვეყანაში. მიმდინარე ყველა მოვლენა პირველად გაშუქდა ქალების თვალით. დღეს ბევრ ქალზე მოგიყვებით, ქალებზე, რომელმაც სამყარო შეცვალეს, ან ცვლიან, მაგრამ მანამდე ფოტო, რომელმაც ათასობით ადამიანის ყურადღება მიიპყრო. მე მინდა რომ ეს ფოტო გაჩვენოთ. ელენა და დემეტრი არიან ტყუპები, ჯაჯანიძეები, რომელიც მამა საბასთან ერთად არიან. საბა მამა მოყვა მათი დღეს სტუდიაში. მოგესალმებით, ესენი იყვნენ, მე მგონი, მე მომიწევს დღეს ხის მორზე ჯდომა. საბა, უღრმესი მადლობა. მე როგორც ვიცი, ელენესთან და საბას დემეტრესთან იყო შეთანხმება, იყვნენ თუ არა თანახმა, რომ მიიღოთ მონაწილეობა გადაცემაში. ყველა აუცილებელი პროცედურა გავიარეთ. თუნდოდათ. პრინციპში მე უკვე ვიცი მათი ამბები, ბაღის ამბებიც ვიცი, რაღაცა ბევრი 100-მდე თავის უყურებენ და მე საერთოდ არ მიყურებენ და არ ვიცი ამ დროს როგორ უნდა მოვიქცე. საბა, შენ უნდა მომიყვა, აქციაზე ხშირად დაგყავთ. თუ იგი დღეს რაღაც შემთხვევით იყვნენ. ხშირად არა, მაგრამ როცა სხვა გზა არ არის და თვითონაც ითხოვენ, მაგ შემთხვევაში მოდიან. და რას უხსნით, რომ რა ხდება იქ? ნუ რთულია ეხა ამას ახში ბოლომდე ახსნა რატო ხარ იქ, მაგრამ რაღაც პრინციპები ესმით ხოლმე. აი მაგალითად ხანდახან გამომცვლელების სიტყვებს იმახსოვრებენ და თავისით დასკვნები გამოაქვთ. ხო, იმიტომ რომ მე მივხვდი რომ ელენე მიცის ვინ არის გახარია. ხო, ელენე, ვინ არის? არა, მე ვიცი. შენ იცი ვინ არის? აქციაზე რატომ იყავი დემე თუ გახსოვს ის? აი ეს სახამო გახსოვთ? კი. და რა ხდებოდა მომიყევი? პოლიციელებთან ვიყავით. ხო, პოლიციელებთან. მოდით, შარტომილი ვიყავით იმაში. ძალიან ერთობოდით მე როგორც ვატყობ, ხო? და პოლიციელებთან აი ზუსტად ეგ მაინტერესებს ელენე, წეღა როგორც აღნიშნა, რომ პოლიციელებთან რო ვიყავით და აი რა ხდებოდა მან? თუ გახსოვს რაზე ელაპარაკებოდი? არა, ხო? მესმის. და ის დროშა ვინ მოგახუიათ? მამიკომ. მამიკომ. ელეს მე რომინდოდა დაუთმე ესა. ელენეს შენ დაუთმე ის დროშა, თორე შენ გინდოდა? გასაგებია. მაგრამ შენ არაჩვეულებრივი დრო. იქ დავინახე პოლიციელებთან რო ვიყავი. ხო, ზუსტად ეგ ამბავია მთავარი. დემე, შენ გვახო არ გახსოვს შემთხვევით რაზე ლაპარაკობდით? არ გახსოვს, ხო? მესმის ხა. ხო, აბა მომიყევი თუ გახსოვს. ვიყავით ჩვენ პოლიციელებთან და გითხრა რა გითხრეს, ელე? გითხრა რომ თქვენ რა გინდა თო? არა თქვენ
გაქვიათო? გაცნობა უნდათ თქვენი. და ჩვენ ვთხარით ელედადებით. გასაგებია. ეს პოლიციელებთან რომ ვიყავით. ხო, ესე იგი გაიცანით უბრალოდ ისინი. ხო? ხო. საბა, რამე კითხვები აქვთ, მაგალითად რომ მიყავთ იქ და მე რამეს გეკითხებიან თუ რაღაცა ხო, კი. ბევრი ხალხი შეკრებილი ღამე ქუჩაში, რაღაცა რატო არიან ხანდახან? შეშა დათებული ქალაქის ცენტრში, რაღაცა ძალიან ხმამაღლა რატო ყვირიანან, ბიძინავინ არის და ასე შემდეგ. და ყველაფერს უხსნი. ცდილობ რომ აუხსნა, როგორც დასრულ ადამიანს აუხსნები ისე. ალბათ ახლა ბევრი მშობლისთვის სიახლეა ეს და ფიქრობენ, ალბათ ბევრი ფიქრობს რომ რაღაცა პატარები ხომ არ არიან და ეს პროცესები რამდენად სწორად აღიქვამენ ამ რეალობას. იცი რა არის, მე მგონია რომ პატარაობიდან უნდა მიეჩვენ აქტივიზმს, იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ მომავალი არ გვაქვს და ეხლა ბოლო მოვლენებას დაგვანახა რომ აქტიური სამოქალაქო საზოგადოება რაღაც მნიშვნელოვან ცვლილებებს იწყებს. კი, როგორც იქნა ახამდეც მივედით ამ ქვეყანაში. პირველად ხდება ეს და ძალიან ამაყი ვარ რომ ამის მონაწილე ვარ. და როდესაც რო გეკითხებიან რომ მაგალითად ახლა 4 წლის შვილი რო გეკითხება რომ ვინ არის ბიძინა, რას უხსნი ასეუნები? ცხადია რომ ცოტა უნდა გაფილტრო. ზუსტად ხო, სულ ნეგატიურ კონტექსტში ვერ წარუდგენ? ვერ, თუმცა უხსნი რა არ მომწონს. უხსნი სრულიად სერიოზულად რომ თავისუფლების შეზღუდვა არასდროს არ არის სწორი ის, რასაც ბატონი ბიძინა გვიშვება. ხო. ძირითადად ასე. მესმის. მეც ვეღარ ვამარტივებ ახლა. ხო. მაგრამ თავარი რაც არის ესე დემე. ხომ არ არის კიდევ რამე რაც გინდა რომ მომიყვე? მე მაქვს ესეთი ჩემი სვლა. საკმარისია დემეს დაუწყო საუბარი, რომ ელენე მაშინ მერე რა მოხდა დემე? საოცრად გიხდება ჩემი აზრით. და მე ფოტოს მიღებდე. იცი რა არის? მე ზურგიჩი იმ ბიჭი იქიდა მე უნდა დაგისვათ ძალიან მაინტერესებს. არიღლებით რუსთაველზე რომ დადიხართ? და არა. მოგწონთ იქ. კი, და რა მოგწონთ? აი მაინც უფრო რას გამოყოფდით? ყველაფერი. მართლა? ეს ნიშნავს იმას, რომ თან იმ დღეს გვიან იძინებთ, როდესაც რუსთაველზე ხართ? პახ. საბა, ძალიან დიდი მადლობა ფიქრობ, მე მინდოდა რომ ძალიან შემოყრობის გაიცნო ეს ტყუპები, იმიტომ რომ მართლა საოცრად პოზიტიური ფოტო იყო და ერთადერთი რაც გავიფიქრე და ვთქვი კიდევაც ხმამაღლა რომ იღმერთ მაქნას რომ ამათაც საბრძოლველი არ ქონდეთ და აი ესენიც ნუღარი დგებიან თქვა მომავალში და ძალიან მე მინდა რომ ეს იყოს მათი ბოლო აქტივიზმი ამ მიმართულებით და რაღაცა სხვაგან მობილიზდეს მათი ენერგია, თავდადება და ასე შემდეგ. უფრო სასარგებლოა. ქვეყნის აღმშენებლობაში ძალიან დიდი მადლობა საბა, უღრმესი მადლობა რომ იყავით ჩვენთან. დემე მარიამ ელენე ძალიან დიდი მადლობა. ხედავ კიდე მარიამ დაგიძახე შეთავი. უღრმესი მადლობა რომ ჩემი სტუმრები იყავით და დრო დამითმეთ და გამომიყავით და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. დემე, უნდა დაგემშვიდობოთ. მე წარვადგენ ჩემ შემდეგ სტუმარს. წარვადგენ ჩემ შემდეგ სტუმრებს. ჩემი შემდეგ ისტორია, შემდეგ ისტორია როცა წავიკითხე, მე მომწონს ესეთი რაღაცა სოციალური Facebook-ზე არის ესეთი გვერდი თუ ბლოგი თუ არ ვიცი, პლატფორმა ქალებისთვის, ქალები საქართველოდან და როდესაც წავიკითხე ეს ისტორია, დავწუნდი რომ სერიალისთვის სცენარისტები არც არაფერს იგონებენ და ნამდვილი ისტორიებს ყვებიან. სამწუხაროა რომ პარალელები რომ გავავლოთ მაგალითად სიტყვაზე ბარბარე ჯორჯაძის სახელი ფართო საზოგადოებისთვის მხოლოდ კულინარიული კრებულის გამოცემას უკავშირდება ამ დროს არის საინტერესო დეტალი რომ ის გაათხოვეს 12 წლის და იმდენად პატარა იყო რომ ჯვრისწერა ეგონა თამაში და სავარაუდოდ ამ ფაქტმა მასზე ყველაზე დიდი გავლენა მოახდინა და ამიტომაც იბრძოდა თავდაუზოგავად ქალის როლზე საზოგადოებაში და მათთვის განათლების მიღების და მიცემის აუცილებლობაზე, იმიტომ რომ ფიქრობდა, რომ ქალი თუ განათლებას მიიღებდა, მხოლოდ ამით შეძლებდა ჩაგვრისგან თავის გათავისუფლებას და ძალადობისგან თავის გათავისუფლებას. მოკლედ, ნებისმიერ საუკუნეში ყველა ქალი ფიქრობდა, რომ განათლება არის მთავარი და ამ თემაზე კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ, მაგრამ ჩემი შემდეგი სტუმარიც იყო 12 წლის, როდესაც დედამ აუხსნა, რომ გათხოვება იყო აუცილებელი. 12 წლის ბავშვისთვის წარმოიდგინეთ, ხარ რთულია, როდესაც ამას გიხსნიან, თუმცა ამასაც ჰქონდა მიზეზები, დედას ერთგვარად უნდა ძალადობისგან დაეცვა, შვილი ამაზე მოგიყვებით. ოღონდ ეს ამბავი ახლა უკვე ჩვენში მოხდა, ჩვენ საუკუნეში, შემდეგ იყო მოტაცება, კარებთან ჩასაფრებული დედამთილი, რომელიც ელოდებოდა, როდის გაუყოფდა მის შვილს სარეცელს. პატარა გოგო
რომ ამბავი ყოველთვის შეეტყობინებინა. შემდეგ იყო ბრძოლა გადარჩენისთვის, შემდეგ იყო ბრძოლა არსებობისთვის და შემდეგ იყო ბრძოლა გამარჯვებისთვის და ეს ალბათ გაიმარჯვა მოკლედ. თია ბეკოვამ ის დღეს წარმატებული შემდგარი ქალია, ცხოვრობს დამოუკიდებლად და მაგალითად დღეს თავისი რესტორნის ქსელის ერთ-ერთ ფილიალს ხსნიდა, მაგრამ იმიტომ რომ ჩვენ უთხარით რომ ეს ეთერი უფრო მნიშვნელოვანია და დავპირდით რომ მთელ საქართველოს გავაგებინებთ რა საოცარ სუპს აკეთებს, ამიტომ ჩამოვიდა ჩვენთან ბათუმიდან თეა ნანუკა შოუში. ძალიან დიდი მადლობა. გამარჯობა. გამარჯობა. უღრმესი მადლობა რომ ჩამოხვედით ჩვენთან. არ ვიცი სად და მე მგონი ჯობა რომ აქ დავჯდეთ. რაღაცა უცნაური ფორმატი მაქვს, იცი აქ ეს ხეზე დაჯდომა, ცოტა ისეთი მორზე ჩამოჯდომა. სოფელში ვარ გაზრდილა ხო, კი ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ ვერ ვიგებ მაყურებლისთვის მაინც. მე არ მაქვს ბევრი დრო მესმის, მაგრამ ძალიან მინდა რომ ჩემს მაყურებელს გადასცე ის ემოცია, რაც წავიკითხე ბლოგში. მოდი დავიწყოთ იქიდან რომ 12 წლის ასაკში დედამ დაგიწყო საუბარი იმაზე რომ რაღაცნაირად მალე გათხოვება სასურველი იყო. მოსაქმე იმაშია რომ დედამ გავგზავნა მე და ჩემი და მარტო, ანუ მამის გარეშე დამოუკიდებლად. ანუ დედა ცოტა უცნაური ქალი იყო, ну არ ვიცი, ივნისში გარდაიცვალა სამწუხაროდ. უბრალოდ შიშობდა იმას, რომ ჩვენ სოფელში ვიზრდებოდით, თანაც ჩვენი სოფელი იყო ისეთი ადამიანებისგან დაკომპლექტებული და უშუალოდ სადაც იყო იქამდე ორი კოლონია, ანუ მრავალ ეროვანი სოფელი გვაქვს, ანუ დაახლოებით 186 კომლით ცხოვრობდით, მაგრამ იქ ნახავდით ბერძენსაც, აზერბაიჯანელს, სომეხს და ასე შემდეგ, მოკლედ. ხო და რა კი ჩვენ მამამოთ ვიზრდებოდით, დედა ალბათ ცდილობდა ჩემს დაცვას თავისი მეთოდებით, იმიტომ რომ სხვა არ შეეძლო. მე მინდოდა სწავლა, მე მინდოდა კარგად სწავლობი სხვათა შორის. მინდოდა ჩემი კარიერის მოწყობა. ანუ 12 წლის ასაკში როდესაც იყავი, უკვე გიცოდი რომ გინდოდა რომ განათლება მიგეღო. ადრე მომწიფდი როგორც ჩანს, ანუ რომ ვიყავით 13 წლის, ну არ ვგავდით 13 და 12 წლის ვგავდით 18-17 წლის გოგოს. ხო, მაგრამ 12 წლის ასაკში უკვე ზუსტად იცოდი რომ განათლების მიღება გინდოდა. კი. და როგორ გეუბნებოდა დედა ამას, რომ აი მალე დაიფიქრო გათხოვებაზე, თუ აი ვიღაც კონკრეტულ ადამიანებს გეუბნებოდა რომ კონკრეტული ადამიანები იყვნენ სამწუხაროდ და ეს მე ძალიან მაკომპლექსებდა, მე არ მინდოდა მეფიქრა ზოგადად და თან ფაქტი ის იყო რომ მე გავიზარდე უკაცო ოჯახში, ჩვენთან არ იყო მამა, არ იყო ბიძა, მამრობითი სქესის წარმომადგენლის გარეშე და ჩემთვის მამაკაცის როლი ცხოვრებაში, თან ბავშვის ასაკში ცოტა რთული აღსაქმელი იყო. თუმცა ну სკანდალი რა თქმა უნდა არ შემეძლო მომეტყო, მაგრამ ვეხვეწებოდი, ვემუდარებოდი, მეთქი ანუ დედა ნახე შენი შვილი არ გინდა რომ ოდესმე კაბინეტში ნახო თუნდაც. მაგრამ მაინც შეძლო ის რომ თავის გარემოვაჭრეობას ეწეოდა რაღაც იმ პერიოდში დედა ჩემი თავის პარტნიორის შვილი დააინტერესეს და იმ ბიჭმა მომიტაცა. როგორ დააინტერესეს შეგიძლია თუ მე თუ რამე ისეთ შეკითხვას დავსვამ ეს პირდაპირ ეთერია და ამიტომ თუ მე რამე ისეთ კითხვას დავსვამ რაზეც პასუხის გაცემა არ არის სასურველი მითხარი რომ ამაზე არ ვსაუბრობ. არა პრობლემა და აი დააინტერესეს რას ნიშნავს ანუ მასთან ერთად მუშაობდა ადამიანი რომელსაც უთხრა რომ დაახლოებით ის პერიოდი იყო რომ კაკალს ყიდულობდნენ ნინგოზად ამტვრებდნენ და მე ამაში ჩვენც ვეხმარებოდით მის იმ ქალბატონის ყოფილი დედამთვლის შვილები და მეც რა თქმა უნდა. ხო და ისე იყო რომ ჩააწვეთ ეს ამბიც რომ ნახე რა კარგი გოგოა და უშუალოდ შრომელი. ამ დროს შენ რამდენი წლის ხარ? 14-ის. აჰა. არა, ჯერ 13-ის ვიყავი კიდევ. და 14-ის რომ გავხდი, ну დააინტერესეს ეს ბიჭი 25-ის იყო, მაშინ ჩემი ყოფილი ქმარი. მოაწონეს შენი თავი. მოაწონეს ჩემი თავი. და ამაში დედაც ჩართული იყო. დედა, ყოფილი დედამთილი. ხო. და ну ყოფილი ქმარი იცით რა არ ვიცი ზედმეტად მორიდებული ადამიანია ტიპაჟი ესეთია ხანდახან ვფიქრობ ხოლმე რომ უბრალოდ ზედმეტად ნეიტრალური ტიპაჟის ხასიათი აქვს თუმცა მოტაცება მოახერხა თუმცა მორიდებულიც არ ყოფილა შესაძლოა მოკლედ ძალიან რთული პერიოდი იყო ის ჩემთვის და მოგიტაცეს მოკლედ და დარჩი სხვა რა გზა მქონდა იმიტომ რომ ну არავინ არ მომიკითხა არავის არ აინტერესებდა მე რას გრძნობდი ანუ პრინციპში მე დედასთან სამწუხაროდ არ მქონდა ესეთი დედაშვილური ურთიერთობა რომ რაღაც გამენდო მე რა მაწუხებდა ის მოესმინა ну არ ვიცი რაღაც ცოტა ჩაკეტილი ვიყავი ალბათ დედის ხასიათიდან გამომდინარე მე არ ვამბობ დედა ჩემი ცუდი ქალი იყო უბრალოდ აი სულიერი ურთიერთობა მაინც და მაინც როგორც დედაშვილის შორის არ მქონდა არ უსაყვარო იმის გამო რომ მანაც მონაწილეობა მიიღო იმაში არ მქონდა იმიტომ რომ მე ჭირდებოდა დაცვა და ეს უნდა გაეკეთებინა ჩემს ყოფილ ქმარს.
და მიმაბარეს იმ ოჯახს. სამწუხაროდ, იცით რა, ოჯახი, ახალი ოჯახთან შეგუებაც ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ მე ვიყავი ბავშვი, ჩემგან თხოვლებდნენ როგორც დიდი ადამიანისგან აბსოლუტურად 14 წლის. კი. ყველაფერს არ შემეძლო ხმის ამოღება, იმიტომ რომ სოფელში მოგეხსენებათ თანაც 22 წლის წინ ოდნავ ხმამაღალი სიტყვა ძლის მხრიდან უკვე შეურაცხყოფა იყო ოჯახის, არა მარტო ოჯახის. მაშინ კი არა დღესაც რაღაც არსებობს ადგილები, სადაც ზუსტად იგივე ტენდენციაა. ამიტომ რაღაცნაირად ვიფიქრებთ, რომ ეს ყველაფერი რაღაცა მთლად წარსულს ჩაბარდა. მე რაღაცა ვიცი, რომ პრობლემები იყო იმასთან დაკავშირებითაც, რომ რაღაცა დედამთილი ჩასაფრებული იყო, რაღაცა ეჭქვეშ დადგა საერთოდ ჩაბარდი თუ არა ქალიშვილი. სიმართლე გითხრათ, პირველი 2 თვე, ესე საჯაროდ არასოდეს მithქვამს, ახლოს ვერ ვიკარებდი, ანუ იმ ბლოგში დავწერე. ღარის სტრესი მქონდა ეთყობა და მაგიტომაც მომინდა რომ ალბათ დამეწერა. პირველი 2 თვე საერთოდ ახლოს ვერ ვიკარებდი, იმიტომ რომ არ ხო გითხრათ, ანუ ჩემთვის უცხო იყო მამაკაცის გვერდით ყოფნა, წარმოიდგინეთ რომ წინა საღამოს ბებიასთან მეძინა და მეორე საღამოს უკვე ვიღაც უცხო მამაკაცთან. ეს ჩემთვის იყო წარმოუდგენელი რაღაცა, აი ისედაც მორცხვი ვიყავი და შესაბამისად ეს მიათმაგებდა სიმორცხვეს. და შეიძლება მიკროფონიდან დაიხმაროთ ხმა. კარგი. ხო და ეს ჩემი საწოლი როცა ვდგებოდი, ყველა დილას ხდებოდა არეული, ან რომ დავალაგებდი, იმას ნიშნავდა რომ მას ქალიშვილობის დასტურს რომ ეძებენ. დედამთილი ამ დროს. ხო. ხო და იმ დონემდე მივიდოდა 2 კვირის თავზე, უკვე მთელი სოფელი ჩვენზე ლაპარაკობდა. მოდიოდნენ, მარიგებდნენ, ნუ არ ვიცი ეს რა იყო, აი შენი ქმარი კაცობას დაკარგავს, ნუ მე ესეც არ ვიცოდი რას ნიშნავს, იმიტომ რომ ანუ რეალურად ანატომიას კი არ მქონდა გავლილი სკოლაში ჯერ 8 კლასი რო დავამთავრე, გამოცდები იყო მაშინ ის ჩავაბარე წარმატებულად და დაახლოებით 1 თვის თავზე უკვე გათხოვილი ქალი მერქვა. აი, როდის შეძელი უკვე, როდის მივხვდი რომ რაღაცა ეტაპ 2 თვის მერე უკვე რაღაცნაირად იცით რა, ანუ შეჩვია ხო, ანუ და გახდი ნამდვილი რძალი. კი. მალევე შეგეძინა შვილები. ვიყავი 15 წლის, როცა პირველი შვილი შემეძინა. მაგრამ პირველი შვილი ჩემთვის იყო, როგორ გითხრათ, როგორც სათამაშო. მე ვერ ვგრძნობდი. ხო, მაგას აქ შეიყავი რომ სათამაშოდ უნდა გეთამაშა და ბავშვობიდან ჩანერგილი მქონდა რომ პასუხისმგებლობა, სხვა ზიანი არ უნდა მივაყენო, ამას ბებია კარგად მასწავლიდა და ვუვლიდი ამას, ანუ ჰიგიენა ერთადერთი რაზეც მართლა ნერვიულობდი იყო ის რომ ვფიქრობდი, ანუ მე პატარა ვარ და არ მაქვს გამოცდილება და არ ვიცი ფსიქოლოგიურად როგორ გავზარდო. ნუ ეხლა გარეცხვით გაურეცხავ, ხო იყო აქ ძალიან რა უცნაურია მაგ რაღაცებს რო ფიქრობდი, იმიტომ რომ რაღაცა როგორც წესი როცა ადრეულ ასაკში შულს აჩენ, აი ამ რაღაცებზე არ ფიქრობენ ქალები. აი მე ზუსტად მაგის იმეშინოდა. ხო, მე ვფიქრობ რომ რაღაცა პატარა დედები მაშინო დედაშვილობანას თამაში იწყებენ ამ ბავშვებით. ეხლა 15 წლის ბავშვი რომ ბავშვა აჩენს, ხო რაღაცა ძალიან ის არის. ვერ ვითამაშე, იმიტომ რომ უკვე ასე როგორ გითხრათ, იმ ოჯახში იმდენად დაძაბული მქონდა ზოგადად სტრესელი ბავშვობა გქონდა, რომ ზოგადად მთლიანად მოყვებოდა ეს ნაადრევი ქორწინება რაღაც, ანუ მე არ შემიძლია ვთქვა რომ რომელიმე ოჯახში, აი ოჯახი ცუდია. იმიტომ არ შემიძლია ვთქვა რომ ყველა ოჯახი თავისი სტილის მქონია, ხვდებით? ზოგს ისე მოსწონს, ზოგს ისე მოსწონს. როგორც ჩანს, ეს ოჯახი არ იყო ჩემთვის შესაფერისი. სულ ეს იყო პრობლემა. საერთოდ როდესაც სადღაც ხვდები შენი სურვილის გარეშე არაფერი შესაფერისი არ არის. მთავარი ჩვენი სურვილი, ჩვენ რა გვინდა თავისუფლება, ჩვენი ნება, ჩვენი არჩევანი. აი, იცი რა მაინტერესებს, მეორე შვილიც გაგიჩნდა. მე მაინტერესებს ახლა ძალიან ბევრი ქალი, რომელიც ჩვენ ახლა გვიყურებს, ძალიან ბევრი იგივე გზას გადის. ბევრი იმიტომ რომ ფინანსური მდგომარეობა არ აქვს, წასასვლელი არ აქვს, ძალადობის მსხვერპლები არიან და აი არ იციან რა ქნან და ყოველთვის ფიქრობენ რომ არა აზრი არ აქვს, არაფერს გამოსავალი არ არსებობს. მე ესეთი ძალიან ბევრი ქალი მყოლია და არ მიყვარს, როდესაც ამ ქალებს აკრიტიკებენ, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ამ რთულ რეალობაში ცხოვრება და ყველას არ აქვს იმის. ზუსტად 13 წელი ვიცხოვრე მაგ პრინციპით, რომ რას იფიქრებს ხალხი, რა იქნება მერე, როგორ შევძლებ ანუ აბსოლუტურად განათლებით ადესტატიც კი არ მაქვს ამ ეტაპზე, იმიტომ რომ მე ვერ მოვასწარი სკოლის დამთავრება. იმ პერიოდში ადესტატს ესე ანუ არ მოგცემდნენ. შესაბამისად და ეს 13 წელი მთავარი ფიქრი რა იყო, რომ წასასვლელი არ ქონდათ თუ რომ ხალხი რას იფიქრებს, ბევრი გაჭირვება, ან აი თუ დამიჯერებთ, ნუ არ ვიცი, ორივე ბავშვი ისე გავზარდე რომ პამპერსი არ გამიკეთებია, იმიტომ რომ მაგის ფული არ ქონდა. ესმის. ანუ ორივე ბავშვიც გაზრდა მე მომიწია ისე რომ აი წარმოიდგინეთ
წალკაში მოგვიწია ჩვენ ცხოვრება დაახლოებით 2 წელი და წყლის პრობლემა რო გქონდა ის არხის მანქანაზე ზედმეტია უბრალოდ ლაპარაკი რომ კომენტარიც კი გავაკეთო. წყალი რო არ მქონდა თოლს ვადნავდი და იმით ვერაცხავდი სარეცხს. აი შეშა რო არ მქონდა და გირჩებს ვეზიდებოდი ან ავდიოდი ბავშვს თუ დავაძინებდი ერთს მეორეს. ბოლოს და ბოლოს 18 წლის ვიყავი. წელავად მუშაობდი იმის გამო რომ ბავშვებისთვის დაუშვათ საკვები მომეტანა. ძალიან ბევრი სირთულე გავიარე, თუმცა იცით რა, ჩემი შვილებისთვის მე მზად ვარ ყველაფერი გავაკეთო. აი ის პასუხისმგებლობა, რომელიც ბუნებამ დააწესა დედას რომ ხო მესმის ის პასუხისმგებლობა რომელიც თქვენ არ აგიღიათ, აგაღებინეს. არ ამიღია, მაგრამ ბავშვებმა რა დააშავეს. აბსოლუტურად გეთანხმები და როდის შეძლე უკვე დამოუკიდებლად ცხოვრება? ანუ როდის მივხვდი რომ უნდა გაგერღვიათ? ის გასვლის შემდეგ მე იცით რა წყლის ნაყვა იყო ჩემი ერთად იმ ოჯახში ყოფნა. მე ვერ გადავდგი წინ ნაბიჯი, ჩემთვის იყო აბსოლუტური აი უბრალოდ როგორ გითხრათ არაფერს არ წარმოადგენდა ჩემთვის იქ ყოფნა, იმიტომ რომ მე ვერ შევძლებდი ჩემი უკვე ბავშვები იზრდებოდნენ. მე მინდოდა ჩემი თავის რეალიზაცია, ხო, მე მინდოდა ჩემს შვილებს ენახათ მე რა შემიძლია მათ გავუკეთო, ან ჩემ თავს გავუკეთო. ნუ ცხოვრებაში ხო შეიძლება რომ რაღაცა კარგი შექმნა. და 13 წლის შემდეგ, როცა მივიღე გადაწყვეტილება და სხვათა შორის აბსოლუტურად უსკანდალოდ დავშორდი ქმარს, ნუ მივედი მანქანით, ავიღე საჭირო ნივთები, რაც მე მჭირდებოდა და ჩემს შვილებს და წამოვედი აქ ქირით მქონდა უკვე აღებული ბინა თბილისში. და რა დაიწყო და რა? აი წარმოიდგინე წამოხვედი შვილებით. ყოფილმა მეუღლემ უბრალოდ არაფერი არ უთქვამს არავის, არც დედამთილს. არა, სხვა რამეს ვამბობ. აი, როდესაც უკვე დამოუკიდებლად ცხოვრება დაიწყო და ფაქტისანში დავდექი, რომ აი მარტო უნდა ეხა შეეჭიდო, მარტო ხოლმე დედობა ხო კიდე მაინც სხვა არის. აი და რა, რითი დაიწყე, საიდან დაიწყე ცხოვრების დალაგება? ანუ მე ბლოგშიც მაქვს ნათქვამი და კი, უბრალოდ მაყურებელს მე წაკითხული მაქვს, მაყურებელს არ აქვს წაკითხული. ანუ რა კი მოვედი და რა კი ჩვენ ფარ დავხადეთ ყველაფერს და იქამდეც არ იყო ეს დამალული ჩემი ყოფილი დედამთილისა და ჩემის წყალობით. ნუ ტაბუდადებული თემა იყო ჩემთვისაც და მე უბრალოდ ჩემი შვილების ბულინგის მეშინოდა, ხვდებით, თორე ნუ განსაკუთრებული რა არის ახლა მე პირიქით ამ საქციელს რომ დამაბრუნოთ ისევ უკან, ხო? ისევ გავიმეორებ, იმიტომ რომ იმ დროისთვის ჩემთვის ეს იყო გამოსავალი. გადავწყვეტი, ანუ ჩემს შვილს ჰქონდა ჯანმრთელობის პრობლემები, ეს იყო გამოწვეული მისი გლანდებიდან. დაახლოებით 3 წლის განმავლობაში ვცდილობდი რომ მე მკურნალა, ჰქონდა ზღვარზე ის მომწამლული ნივთიერება, რომელსაც გამოსცემს გლანდები. განეიტრალებულიყო, მაგრამ ეს საქმე არ გამოვიდა მკურნალობის შედეგად და შესაბამისად დავიწყე ანუ ოპერაცია ჭირდებოდა. ჩვენ გქონდა ყოფილი ქმრისგან რკინიგზაზე მუშაობდა საქართველოს რკინიგზაზე რაღაც გარკვეული დაფინანსება, მაგრამ ეს არ იყო გადაუღებელი ოპერაცია და არ იმ დროისთვის მუშაობდი სოკარის ქსელებში ეს მარკეტში. და სარგებლობდი სესხებით და ყოფილი დედამთილს ვთხოვე რომ მეთქი პენსია წინასწარ გამომიტანეთ თქო და ყოველ ხელფასზე იმ პენსიას შეგისრულებთ თქო რა მიუხედავად იმისა რომ ერთ ოჯახში ვცხოვრობდით ჩვენ მქონდა ცალკე ანგარიშები ხო ბუნებრივია უარი მითხრა ну რატომღაც მეუღლესაც ჰქონდა კრედიტები ნუ რა ვიცი რაღაც პატარა რემონტის გამო იქამდე ხო შეშის რაღაც და შესაბამისად ანუ დავში იმედგაცრუებული მაგრამ ბავშვი მეუბნებოდა იგული მეჭიმება სახსრები მტკივა და ახლა ზანდით შესავალს აკეთებ და მაინტერესებს ანუ ესე იგი გჭირდება შენი თავისი შესავლის კეთება მე მუშაობდი იყო შემთხვევები რომ სოკარის მარკეტების ქსელში ხშირად დავჩენილ ვარ 48 საათი იმის გამო რომ დამატებითი 25 ლარი გამომუშავებინა ესეთი პერიოდი იყო და რომ მოვდიოდი ანუ სოფელში რომ მივდიოდი მარშრუტკით ხო რომ არ დამძინებოდა იმიტომ რომ დაახლოებით 40 წუთი უნდა სოფლამდე ჩასვლას ტრანსპორტს ფიქრობდი რომ არ დამეძინოს ყიდულობდი ну ვადაგასულ ანუ წინა კვირების გამოცემულ ჟურნალებს ანუ გზა თბილისელები და ასე შემდეგ და იქ ვნახე ესეთი რეკლამა რომ სუროგატ დედებს ეძებდნენ ხო და მე ბავშვებს ვერ დავტოვებდი ანუ არც იმის ფული მქონდა რომ წავსულიყავი საზღვრებს იქეთ და მე მუშავა და უშუალოდ მაგის საშუალება არ იყო ამ დროს უკვე გაშორებული იყავით ქმართან ცხოვრობ ანუ სუროგატი დედა რო იყავით მაგ დროს თქვენი ქმარი ყავდა და რა რეაქცია ანუ ჩვენი ურთიერთობა უკვე რაღაცნაირად დასასრულს იყო ანუ მისთვის ჩაოლებრივი ამბავი იყო რომ სხვის შულს მიცეით ატარებდით
დაახლოებით 4 თვის ორსული ვიყავი, რომ გადმოვედი თბილისში. განსაკუთრებული ურთიერთობა სიღრმისეულად არ ქონია, ფსიქოლოგიურად არ გვისვაუბრია. მე ვთქვი, რომ ჩემს შვილს ესე ჭირდება და ალბათ ესე უნდა მოვიქცე და რო ვცადე და გამოვიდა კიდეც, რა თქმა უნდა ეს არ იყო ჩემთვის ადვილი. იმიტომ კი არ იყო ადვილი, რომ დავუშვათ მე ამას ვამტყუნებ და ეს მგონია რომ საკუთარი შვილი გავყადე პირიქით, ეს არის გმირობა ნებისმიერი ქალისთვის, ვინც ამას გააკეთებს, იმიტომ რომ ემოციურად არის ძნელი გადასალახი. თორე ფიზიოლოგიურად ეს კავშირში არაფერში არ არის, ხო? მოკლედ, უკვე გადაწყვეტილი მქონდა, თითქმის გადაწყვეტილი მქონდა, რომ ამ ფულის აღების შემდეგ მე უნდა მენახა ჩემი გზა. რა თქმა უნდა, მივხედე იმ აღებული ფინანსებით შვილის ჯანმრთელობას. რა თქმა უნდა. შესაბამისად, ვიქირავე ბინა, გადავიხადე თითქმის 1 წლისა წინასწარ და წამოვედი. რამდენ ხანს გეყოფა ახლა ის ფული, ხო? და შემდეგ დაიწყო უკვე და შემდეგ უკვე დავიწყე სწავლა. ჯერ სწავლა დაიწყე. კი, იქამდეც არ გავჩერებულ ვარ. რა კი არ მქონდა მე არანაირი საბუთი კომპიუტერული სასწავლო ცენტრი გავიარე და ეს დამეხმარა მე მუშავა 5 წელი ექსკავატორის მემანქანად. დავიწყე ქალი და ბიზნესი ყიფშიძეზე იყო ესეთი კომპანია, მიმტანობის კურსები. მე მგონი ერთადერთი რესპონდენტია, რომელიც სტუდიაში ამდენი ხანი გავაჩერე, ხო? იმიტომ რომ ყურში მეუბნებია რომ ძალიან დიდი ხანი ყავს რესპონდენტებმა. აღიარეთ რომ საოცარი ისტორია აქვს. ყველაფერი ერთ ხალხს დაატყდა თავს. ხო, მართლა ძალიან და მოდი მე მინდა რომ ბოლოს წარმატების ისტორია, ხო, მე მომიწია ბათუმში გადასვლა, გადავიყვანე ჩემი შვილები, ჩემი ორივე შვილი დღეს მეორე კურსის სტუდენტები არიან, ერთი ფიზიკას სწავლობს ილიაში, მეორე სოხუმის უნივერსიტეტში კომპიუტერულ ტექნოლოგიებს გაზდის, რაც მე ვერ გავაკეთე, ჩემი შვილები აკეთებენ. სწავლობენ. ძალიან კარგად, უმცროსი არის 100%-იანი გრანტის მფლობელია, საკმაოდ დიდი შედეგი აქვს და პროექტში ჩასვეს როგორც ვიცი. ყავს არდლო. სამივე ერთად არიან ამ არა, და ყოველთვის აუცილებლად უნდა თქვა, რაც დაკვირდი და გაქვს ძალიან მაგარი ბიზნესის ქსელი. ხო, გავაკეთე რესტორანი. რესტორანი თუ სუპის სახლი? სუფჰაუსი კი. სუფჰაუსი, თუ ვინმეს გემრიელი სუპი გინდათ, აუცილებლად უნდა მივბრძანდეთ. უნდა გამოვაცხადოთ თქვენი უნდა დაგეხმაროთ პიარში. სად არის თქვენი სუფჰაუსი? ჩვენ ვართ ახლა მაზნიაშვილის 6 ნომერში ძველ ბათუმში. ძველ ბათუმში მაზნიაშვილის 6-ში მოკეთ. ბათუმში ვინც ჩახვალთ, მოგინდებათ სუპი, იქნებით ნაბახუსევი. უნდა მიხვიდეთ მაზნიაშვილის 6 ნომერში. აუცილებლად. ეს რომელია? ეხლა რო გახსნეს? დღეს რო გახსენით? დღეს უნდა მქონოდა პრეზენტაცია ახალ მისამართზე. და გადადეთ ჩვენს გამო. და ძალიან დიდი მადლობა. ახალი მისამართის თქვით. ახალია მაზნიაშვილის 6 ძველი ქონდა 26 მაისის ნომერ 21-ში. მაზნიაშვილის 6-ში მე ჩამოვალ აუცილებლად თქვენთან ბათუმში და შევჭამ სულს. და დღეს ხართ უკვე დამოუკიდებელი. დღეს ხართ უკვე აბსოლუტურად უზრუნველყოფილი. კი. და მე ვფიქრობ რომ დღემდე ვშრომობთ, დღემდე ვწალობთ, ვწალობთ, ამას სწავლებას არ ვიძახ, პირიქით ეს სიამონებას მანიჭებს, იმიტომ რომ ზარეული მე ვარ ჩემს რესტორანში. ჩემი შვილები როცა ჩამოდიან არდადეგებზე, სემესტრის დამსრულების შემდეგ ისინი არიან მიმტანები, ჩემს შვილს მივეცი კომპანია, იმიტომ რომ გათვითცნობიერებული იყო დავუშვათ ბიზნესში, მართვაში, საგადასახადოში, ბუღალტერიაში და ასე შემდეგ. ავტომატურად პრაქტიკული გამოცდილების. მაგარია. თქვენთან ურთიერთობა გაქვთ ყოფილთან? ძალიან ჩვეულებრივი. მოკითხვის დონეზე. ჩვენ არ ვართ ერთმანეთის მტრები. თუ ყოფილა შემთხვევა დახმარება დამჭიროებია, თუ ქონია მის საშუალება გაუმართავს ხელი კი. ძალიან მაგარი გოგო ხარ, ძალიან. და მართლა მგონია რომ შენ მაგალითზე დავწუნდი რომ მართლა მგონია რომ არანაირი ისტორია შეთუს არ უნდა და ყველაფერი ჩვენს ირგვლივ ამ ქვეყანაში ხდება. ძალიან მიხარია რომ გაგიცანი და მე ვფიქრობ რომ უამრავი ადამიანისთვის ახლა ძალიან მაგარი მაგალითი ხარ ქალებისთვის, რომლებიც ჯერ კიდევ ვერ აღწევენ თავს. ჩემი პროდიუსერი ზურა არ გაცდის. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ ჩამოხვედით. ვაიმე, სულთან ხუთავი. როცა გავთხოვდი მალე დავწრულშვილდი, 12 შვილი მყავდა. მე არ დაუმორჩილდი საზოგადოების ხვეთს, დედაკაცისას, ყმობას და თავშეწირვას კერისას. ამისთვის დიდი ბრძოლა დამჭირდა, მაგრამ ბრძოლისათვის ცოტაოდენი ძალა შემწევდა. იმ ვიწრო კედლებს შუა, რომელსაც ოჯახის დიასახლისობას ეძახიან და რომელიც თანთქავს ხოლმე ხშირად დედაკაცის სულიერ არსებას. პატარა ჭუჭრუტანა გაუკეთე და იქიდან მუდამ ყურს ვუგდებდი და თვალს ვადევნებდი ჩემი ქვეყნის საზოგადო ზრდას და მსვლელობას. შევეცადე ორიოდე აგური მაინც დამედო იმ წმინდა
და საძირკველზე, რომელიც მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის განმავლობაში ჩახყარეს ჩემი ქვეყნის საუკეთესო შვილთ. წერდა ეკატერინა გაბაშვილი, რომლის ბრძოლის ხაზმაც ოჯახური კედლების გარღვევა მოახერხა, ისევე როგორც ჩემი სტუმრებისაც, რომლებიც ყინვაში, რობოკობების ფონზეც კი ახერხებენ ერთმანეთი უყვარდეთ და თან ქვეყნისთვის იბრძოდნენ. მოკლედ, თეო მამაცაშვილი და გიორგი მეთეშაშვილი ნანუკა შაბაში. იცით რა? თქვენ ხართ არაჩვეულებრივი მაგალითი, რომ ქალი მხოლოდ კუხნაში რომ უნდა იყოს ამას მამაკაცები არ ფიქრობენ. დავბრძანდით. რა თქმა უნდა, თქვენ თაობაში ეს თემა უკვე აქტუალური აღარ არის, მაგრამ თქვენი ფოტო იყო ძალიან შთამბეჭდავი. საერთოდ მე მეგონა რომ ხელი თხოვე. ხო, ხელით თხოვე, ოღონდ ცოტა შორს აქედან. არა, ძალიან შორს აქედან. ხო, მე აღმოჩნია რომ ხელი უკვე ნათხოვნი ქონდა. და იცით რა, და აღმოჩნია რომ შეყვარებულები იქ დადიხართ, იმიტომ რომ ფიქრობთ რომ არაჩვეულებრივი გარემოა თქვენი სიყვარულისთვის. კი, რეალურად მასეა. წინა დღეს გქონდა ქორწილი და ძალიან წუხდით ამ ქორწილის ამბებზე რომ ვიყავით გადაყოლილი, რომ ვერ ვახერხებდით წინა დღეებშიც გასვლას და ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ქორწილი დასრულდა თუ არა. ნუ ქორწილიც არ იყო პატარა რაღაცები, დასრულდა თუ არა, მეორე დღესვე გავედით და ეს ყვავილიც იყო საქორწინო საჩუქარი რეალურად. რომელიც იქვე ექსპრონტი არისო? კი, ექსპრონტად იყო, ესე დაემთხვა უბრალოდ და აღარ წავედით აღარ თქმა უნდა ყვავილი თუ იცი რა, ადამიანებს რომელსაც ქორწილები აქვს რაღაცაა თუნდაც განმარტოება, მარტოყოფნა. მე მესმის რომ ამას მანამდე მოახერხებდით, მაგრამ რაღაცა ფორმალობაა, რომ ქორწილის მერე რაღაცნაირად ერთად არიან. თაფლობის თვეზე, თქვენ წავходით რუსთაველზე. რუსთაველზე გავატარეთ, ხო, თაფლობის დღეები. ხო, თაფლობის დღეები. და რა ვალდებულება არის ეს მორალური რაღაცნაირი ქვეყნის წინაშე, თუ აი არის ქვეყანა ზოგადად ცოტა ესეთი სუბიექტური განსაზღვრება რა არის ქვეყანა. ჩემთვის ქვეყანა არის ის სივრცე, სადაც ცხოვრობ, არ აქვს შეიძლება საზღვრებს და რაღაცებს და ნაკლებ ყურადღებას ვანიჭებ. ანუ მთავარია საცხოვრობ და რას ქმნის შენს გარშემო. ან რას გიქმნიან ადამიანები. და ის დღეები, რაც თეომ თქვა, რაც ქორწილზე ვიყავით გადაცული, რაღაც ის ვალდებულები, რაც პირადი რაღაცები რომ მოგვეშორებინა, მაგაზე საუბრობდით ხოლმე, რომ მაინც რაღაც გვეკლდა. ის რაც სადღაც სხვა გაუნაყოფილიყავით იმ მომენტში, ეს ჰქონდა გააზრებული, რომ ის რუსთაველზე ადამიანები იდგნენ რაღაც ითხოვდნენ ჩვენს მაგივრად. ის რაც ჩვენ გვჭირდებოდა ზუსტად იმას. იყო უსამართლობის განცდა, იმიტომ რომ ძალიან უსამართლოდ იქცევიან და ხო, ნუ ვერასდროს ვერ შევეგუებით, არ აქვს მნიშვნელობა რეალურად თავარი მოთხოვნა 25-ის და 29-ის. ხო, და ეს თაობა სად აღმოცენდით მართლა ამიხსენით, იმიტომ რომ ეს დამოკიდებულებები, რომელიც მართლა რაღაცა ერთი პერიოდი ქონდა რაღაცა დიდი შუალედი, გაქრა თითქოს რაღაცა ქვეყნის მიმართ ეს დამოკიდებულება და საზოგადოების დიდმა ნაწილმა გადაწყვიტა რომ ეს პოლიტიკოსების საქმეა და ეხლა უცებ რაღაცა ეს ახალგაზრდები წამოვიდნენ, რომლებმაც რეალობას რადიკალურად შეცვალეს. მე მგონია რომ ჩვენის გავიაზრეთ, რომ ვართ ძალიან დიდი ეპოქის შვილები, ვართ, მე ყოველ შემთხვევაში ამას ვიაზრებ. ჩვენ ვართ ახალგაზრდობა, რომელსაც სრულიად ამოატრიალა მთელი საქართველო. კი, ნამდვილად. ადამიანები იყვნენ ჩვენამდე, მე მაქვს ჩემ ბავშვობაში მოქალაქეთა კავშირი, როდესაც მესმოდა და ვის ირჩევდნენ, იყო ყოველთვის რომ ვინ უნდა ავირჩიოთ. ანუ ყოველთვის ეს კითხვა იყო, ვინ და ვინ თუ არა მოქალაქეთა კავშირი ისევ. და არც მგონია რომ ვინმე რამეს აყალბებდა სიმართლე გითხრათ, რომ ყველამ იცოდა რომ არაფერი ხდებოდა, უბრალოდ არაფერი იცვლებოდა და ადამიანები შეგუებულები იყვნენ. და ეხლა რა შეიცვალა? უიმედობა შეიცვალა იმედით, უბრალოდ ბრძოლის ჟინი გაჩნდა რაღაც, ანუ მე მგონი ეს რო განათლებაც, ანუ რაღაც სივრცე გაიხსნა ჩვენიდან, გავედით რაღაც ვნახეთ რომ უკეთესი ცხოვრება არსებობს. რომელიც შეიძლება ჩვენთან ცხოვრება კიდე ბრძოლით არის, ანუ ერთადერთი სხვანაირად უბრალოდ ვერ მიიღებ. სამართლიანობით ალბათ უფრო. ხო, ის სამართლიანობა ბრძოლით უნდა მოიპოვა ალბათ და ეს არის რომ ჩვენ თაობამ შევცვალეთ ძირეულად ყველაფერი, დამოკიდებულებები, ბრძოლის ხერხები, აღარ გვინდა ქვის როლა, აღარ გვინდა რასაც გვაბრალებენ შეშის როლა. ეს რაღაცები არ გვინდა. ჩვენ ვიცით რომ შეგვიძლია უბრალოდ გამოვალთ, დავდგებით თუ რამე არ მოგწონს და ჩვენი ერთად ყოფნით რაღაცებს შევცვლით. ნუ სამართლიან არჩევნებს ვითხოვთ რეალურად სხვა გასაკუთრებული მოთხოვნა რა ვიცი ჩვენ იქ დგომისას არაფერი არ გვაქვს და ვითხოვთ რომ ყინვაში წყლის ჭავლით არ გავყინონ ახალგაზრდა ხალხი მარტო ეგ არის რეალურად ძალიან მაგარია მართლა რაღაცნაირად გიყურებთ ამაყები და კმაყოფილები მართლა და იმედი გააჩინეთ იმიტომ რომ მე უამრავი ადამიანი ხვდება ხოლმე და სულ უნდათ ამის გაზიარება რომ აი ამ ახალგაზრდებმა ჩვენ იმედი გაგვიჩინეს სულ მეუბნებიან რომ უკვე მივხვდით რომ ხსნა არის და მართლა ეს იმედი გააჩინეთ და მე ვფიქრობ რომ განათლება ყოველს მთავარი თქვენ თაობაში უკვე ყველა ეხა ჩვენი ხვალინდელი გადაცემისთვის ხვალ ნახავს მაყურებელი თქვენ ხმაში გადაცემაში როდესაც ხულოდან და ქედადან მასალა ჩამოიტანეს წარმოიდგინეთ და
ბავშვები ახალგაზრდები ისე საუბრობენ განათლებაზე, პრიორიტეტებზე, ჯანდაცვის სამინისტროზე, რომ ძალიან უხერხულად ჩემ საკუთარ კომპეტენციაში ეჭვი შემეპარა და შესაბამისად მე გეთანხმებით, რომ თქვენ გაიმარჯვეთ განათლებით. წინა თაობას მაგით აჯობეთ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით. რამის დამატება ხარ? არაფერი. ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა რომ იყავით ჩვენთან სტუდიაში. უბრალოდ ერთ-ერთი რაც მინდა, თავარია რაღაცები გვაკლია დღესდღეობით, ძალიან ბევრი ადამიანი გვაკლია იმ აქციაზე და მინდა რომ აბსოლუტურად ყველამ გაიაზროს ეს, რომ ჩვენ რაღაც შეცვლა აუცილებლად შეგვიძლია. ამ დამოკიდებულებას ხვდები ხოლმე, რომ მაინც ვერ შევცვლით, ჯერჯერობით მაინც არის ხალხში, რომ რაღაცის იმედები აკლიათ, რომ შეგვიძლია შევცვალოთ და მე კიდე მგონია, რომ თუ კი გამოვალთ აუცილებლად შევცვლით, ნებისმიერ რამეს შევცვლით, რაც გინდა. ძალიან დიდი მადლობა. მე მიხარია რომ გაგიცანით. კარგად. ძალიან დიდი მადლობა. ჩემი პროდიუსერი ზურა ცალკე უნდა გადავიღო და ცალკე შოუთ უნდა გაუშვა. აუცილებლად. ჩემი შემდეგი სტუმარი ჯერ კიდევ ბავშვი იყო, როცა ბრძოლის ხაზზე უნდა დამდგარიყო და დედა დაეცვა საკუთარი მამისგან. ნანუკა ჯავახიშვილი ახლა მოგვიყვება ბავშვების განცდებს, რომლებსაც მამებისგან დაჩაგრული დედები ზრდიან სტუმარის სტუდიაში. ნანუკა, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩემი გადაცემის სტუმარი. მე დღეს ჩვენ შვაში უნდა დავჯდეთ და მოიცადე მე ამც ლობიო მოდი. ლობიო მოვიტანე და მინდოდა რომ გაგმასპინძლებოდი კაცად ჩამჭრები. იცი რა არის მე დღეს მომტკიცებ გადაცემაში რომ ყველა ქალი, მათ შორის ბავშვობაშიც კი სადღაც იბრძვის. და კაცებიც იბრძვიან, მარტო ქალები კი არ იბრძვით, მაგრამ რატომ ხოს დღევანდელი გადაცემა მიუძღვენი ქალებს. ესე მინდოდა. და მე როგორც ვიცი, შენი ბრძოლის ხაზი ჯერ კიდევ ბავშვობაში გადიოდა დედასა და მამას შორის. მე ხა მინდა მომიყვა ესეთი ბავშვების განცდები და ემოციები. რისი მოყოლად შეიძლება, რა თქმა უნდა. კი. ცუდი პერიოდი იყო 91 წელი, ხო, ყველამ ვიცი. 90-იანები. 90-იანები. 91 წელს იქორწინეს ჩემმა მშობლებმა. ძიმე იყო შიმშილი, უგაზობა, უწყობა, ასე შემდეგ. ამას პლუს ემატებოდა ის, რომ გამძვინვარებული იყო ესე ნარკომანია, ყველა მამაკაცი აბსოლუტურად დამოკიდებული იყო ნარკოტიკზე. ჩვეულებრივი ამბავი იყო. და მამაც იყო მომხმარებელი. მომხმარებელი როცა ხარ, რთულია რაღაცების გახსენება და ეხლა ძალიან დეტალურად და ძალიან ღრმად არ ჩავწყვდები იმ წლებს, მაგრამ ჩვენ ვიყავით, მე და ჩემი ძმა ვიყავით მოზარდები და ძალიან მძიმე პერიოდს შევესწარით. ძალიან ცუდ სურათს ხედავდით და დედა ამას ძალიან განიცდიდა, რომ ჩვენ იგივე არ გაგვემეორებინა, რასაც თუნდაც მამა. და ანუ ეს ყველაფერი თქვენს თვალწინ რეალურად იყო, დედა ძალიან სუსტი იყო, ძალიან თავმდაბალია, უსიტყვო, შეიძლება სტკინოდა, მაგრამ გადაყვებოდა ჩვენ გვაჩვენებდა, რომ ის იყო ძლიერი. ხო, რაღაცა მაშინ ეს ტენდენცია იყო თითქოს და დღესაც, მაშინ არა, დღესაც არის ეს ტენდენცია, როდესაც ქალები ფიქრობენ, არა, ქალმა უნდა იტანოს და როდესაც ქალები თავად ფიქრობენ, რომ შვილების გამო ეს სწორი გზაა. ხო, იცი რა არის, იმდენად რთული სიტუაციებიც ქონდა დედას, ახლა მე ვიცი, რომ ეს იატაკი აყარა იმისთვის, რომ ბუხარში ცეცხლი დაენთო და ჩვენ გამთბარიყავით. აი ძალიან გაჭირებულ სიტუაციები იყო. ხშირად ეცადა იმას, რომ თუნდაც აი მამასგან თავი დაეღწია, თუნდაც რომ ცალ-ცალკე ეცხოვრათ და ჩვენ დედასთან ერთად, მაგრამ საშუალებაც არ იყო. არანაირი. რეალურად, როდესაც ჩვენ ქალბატონები გვწერენ, ძალადობის მსხვერპლი ქალბატონები, ძირითადი მიზეზი არის ფინანსური მდგომარეობა, როცა ისინი ვერ ახერხებენ წამს გამო ვერ გავიდა ცალკე თავისუფლები და აი ძალიან იბრძოლა 27 წლის მანძილზე. ქალი, აი ყველანაირ სამსახურში ალბათ ცდილობდა, რომ ემუშავა, თან ყურადღება მოექცეს, სწორად აღვეზარდეთ, განათლება მოეცა, ესწავლებინა. მე და ჩემს ძმას არ გვიგრძნია ის, რომ ჩვენ ვიყავით გაჭირვებულები. ძალიან ბევრ ამას აკეთებდა და მე აქედანვე მინდა უთხრა დედას დიდი მადლობა იმ ყველაფრისთვის, რაც გაგვიკეთა, იმიტომ რომ რთულია, ესეთი ძლიერი იყო. მე ვთვლი, რომ მე არ ვარ ესეთი ძლიერი დედა, 6 წლის შვილი მყავს, მაგრამ ბევრს ისუსტებს ხედავ ჩემში და დედა აბსოლუტურად განსხვავებულია. ეცით რა არის, მამასთან ცალკეულად ჩვენ ახლა მამასთან ცხოვრობთ. უბრალოდ დედას მივეცი იმის საშუალება, რომ ხო, რაღაცა სხვა ცხოვრება, აი ცოდვა. დედამ ძალიან ბევრი დათმა, ყველაფერი თავის ცხოვრება დათმა. რას ნიშნავს დედას მივეცით საშუალება, თქვენ თხოვეთ თუ რას გულისხმობთ? ხო, არ თხოვეთ, ეს იყო ალბათ უფრო ჩემი დაჟინებული, ხო, რომ შენ და წახვიდა. ჩვენ უკვე ორნი ვართ, მე და ჩემი ძმა ვართ ზრდასრული ადამიანები, ჩვენ მოგცა ყველაფერი იმისთვის, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი სამსახურები, ოჯახები გვყავს,
ასე თუ ისე წარმატებულად, მადლობლები ვარ დედასი. ეხლა იმის დროა, რომ ჩვენ ვიზრუნოთ დედას. ეხლა იმის დროა, რომ სიბერე კონდეს ტკბილი. თუმცა სიბერე ტკბილი ვერ იქნება ემიგრაციაში მყოფ ხალხს. ძალიან რთულია, მაგრამ მინდა რომ ცოტა ხანი გახალისდეს. იმის მიუხედავად, რომ იქ მუშაობს. ეხლა იქ დასასვენებლად არ არის ჩასული, მაგრამ იქ მუშაობს, მაგრამ მინდა რომ რაღაც აი ქართული თვალსწყალი დაალევინოს ესეთი ვარიანტია და მინდა რომ გახალისდეს, იმიტომ რომ ძალიან ცუდი პერიოდი გაიარა ცხოვრების და რამდენი წლიანი ძალადობა? ალბათ 15 წელი მარტო, იცით რა იყო? პატარები ვიყავით, რომ დაახლოებით აი 10 წლამდე სანამ 10 წლის მანძილზე მამა ძალიან მძიმე იყო, ძალიან თუ ჩვენ გვეშინოდა მამისთან, რომ შემოდიოდა სახში, ესე იგი ჩემს ვცდილობთ, რომ დავმალულიყავით რა, არასწორი რეჟიმი, არა ძილი წესიერი, არა მოწე, რომ იწყებდა რაღაცაზე კამაც დედასთან, დედა ცდილობდა, რომ ეს ყველაფერი ჩვენ არ დაგვენახა, მაგრამ ნუ ზოგჯერ ვერც. როგორც წესი შვილები მაინც ხედავენ ასეთი ტიპის ძალადობას. ძალიან დიდი სტრესი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ რაღაცნაირად წამოვიზარდაც ჩვენი თავი ვიპოვეთ მე და ჩემს ხმა ამოვიღეთ და დღესდღეობით მამა არის მე ძალიან მიყვარს მამა ჩემი. ხო, მესმის, რა თქმა უნდა, საერთოდ მიყვარს. ხო, ძალიან ბევრი რამე მომცა მამა ჩემმა. ძალიან ბევრი რამე. მამას ძალიან განცლებული ადამიანია. მუდმივად მოგვიწევდა, რომ აი სწავლა. მამა ის ადამიანი იყო, რომელიც მიკონტროლებდა თუნდაც საათს, რომელ საათზე უნდა შესულიყავი გოგოს სახლში. მაგრამ დედასთან იყო ეს მძიმე და ჩვენზე იმდენად უარყოფითად აისახებოდა. ძალიან მარტივია. ერთადერთი იცი რა მინდა, როგორ ფიქრობ ამ დროს გამოსავალი, მაგალითად შვილები ძალიან ხშირად ფიქრობენ, რომ პრობლემა ამერე ცალ-ცალკე ცხოვრება მშობლების გარშემო. შენ ფიქრობ, რომ პირიქით დედამფიქრებმა უნდა შეძლო? ყველას მიუთითებ და სამწუხაროდ დღესდღეობით დღევანდელ რეალობაშიც არის იგივე პრობლემები. ძალიან ოჯახი ვიცი, რომ დღემდე გასუსულია და აი მეუღლე მოვიდა და აი დესპოტურ ცხოვრებაში არიან, რომ აი მეუღლესთან ხმას ვერ იღებენ და არან არის გენდერული თანასწორობა და რადგანაც ქალია ის უნდა იყოს რაღაცა ცოლი ხარ და მონა ხარ და ესე უნდა მომექცე და ძალიან ცუდია და აი აქედან შვილებს თხოვ ჯერ პირველ რიგში რომ გამოფხიზდნენ და აუცილებლად უნდა ჩაერთონ და უნდა მამასაც და დედასაც აუხსნან, რომ ადამიანი არ ხარ ვალდებული, რომ ვიღაცის მონობაში გაატარო დრო და ჩემი გადმოსახედით მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორად ვიქცევი იმ კუთხით, რომ მამა არის თავისთვის, დედა არის თავისთვის, იმიტომ რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღე, როდესაც დედას მიაღებინა გადაწყვეტილება, რომ ოჯახი დაინგრია. აუცილებლად რა, არასრულფასოვანი ოჯახი ეს ის არ არის, რადგან დაშორებულები. არასრულფასოვანება ის, რომ ყოველდღე ძალადობა, ყოველდღე სტრესი, ყოველდღე კივილი სახლში ეს ძალიან რთულია. ჯობს შვილები ესეთ რამესაც განვარიდოთ, იმიტომ რომ ეხლა ყველა დეტალს ვერ მოვყვები. არა, ყველა დეტალის მოყოლას ვარ. ბევრი რამე შეიძლება არ მინახავს, მაგრამ ის ეტაპები, რაც მე და ჩემს მამამ გავიარეს, დღეს მე მიაყება, რომ დედა ჩემის შვილი ვარ, მამა ჩემის შვილი ვარ. რა თქმა უნდა, ბუნებრივია. მაინც რაღაცნაირად ძალიან ბევრი ჩვენი ლოკალური სამყაროებით უნდა ვიამაყოთ, ჯერ რომ მე რაღაცა გლობალური გამარჯვებებით შედგეს. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა, რომ მოყევი შენი საკუთარი ისტორია, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ასეთ შემთხვევებში ძალიან ბევრ ადამიანს ჩვენ ვეხმარებით, რომ სწორი გადაწყვეტილებები მიიღონ და როდესაც შენ ბავშვებს ეუნები, რომ პირიქით ჯობია თუ დედა ძალადობის მსხვერპლია, დამოუკიდებლად ცხოვრების საშუალება მივცეთ, ვინც ის იქნება დღეს ვიღაც ფიქრობს და შენ ისტორიას მოусმინა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვ. ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი მე თქვენ ახლა გაგაცნობთ გოგოებს, რომლებმაც ზაფხულის 100 დღე რუსთაველზე გაატარეს. სალომე ბარკერი, მარიამ ბაჯელიძე, სოფო კუჭავა, მარიამ დოლიძე, ანა ჭარხალაშვილი და ოდნავ მოგვიანებით თათუშა არველაძე და მარიამ გეგუჩაძე შემოგვიერთებენ. მობრძანდით სტუმრების სტუდიაში. მე ახლა უკვე შემიძლია რომ ლობიო დავაგემოვნო. მაინც რადგან ეს ლობიო პოლიტიკური კონტექსტის გახდა, სხვა სტუმრებს ვერ შევთავაზე. იმიტომ რომ ვიფიქრე, რომ უხერხულობა არ შემომეტანა სტუდიაში. სადაც გნებავთ. ეს სხვათა შორის მე გადაცემის თავში დაჯექ სოფო. სხვათა შორის გადაცემის თავში უნდა მომეყოლო, რომ ეს არის კანონიერად მოჭრილი ხე, 2 წლის წინ ჩვენ სეზონში იყო და მე შემოვიტანეთ, რა ვიცი, მაინც კითხვები არ გაჩნდეს. შემიძლია რომ ლობიო გაგიგოთ. გინდათ ლობიო? არა. როცა თავდება გადაცემა მე შეიძლება. ჩვენ ყველაფერი რომ სრულყოფილი იყოს, ჩვენ შეგვიძლია რომ ესე მაინც რაღაცა ანტურაჟისთვის ყველანი რომ ვიყოთ სუფრასთან, სუფრის წევრიც გავხადოთ ქალბატონი სალომე. ჩვენ საუბრობთ დღეს რაღაცა ბევრნაირი ხალი ყავდა სტუდიაში სტუმრად, ქალბატონი სალომეს ფაქტურად ჩვენ სტუმარია. ყავდა და გოგოები, ქალები, რომლებიც რაღაცა ზოგი ლოკალურ სამყაროში ახერხებს, რაღაცნაირად იბრძოლოს, ყველას თავისი ბრძოლის ხასი აქვს.
ზოგი რაღაცნაირად სახელიდან ქუჩაში გადადის და მე სახში აღარასოდეს აღარ შედის. და ზუსტად აქედან მინდა ახლა დავიწყო სალომე, მოდი შენგან დავიწყებ. საერთოდ როგორ აღმოჩნდით ერთ დღესაც ესე უცებ ქუჩაში და ორგანიზატორებთან ჯერ ესეთ გენდერული ბალანსი მეგონი მან ცოტა დარღვეულია ძლივ სადღაც უმრავლესობაში. ხო, ძლივ სადღაც უმრავლესობაში. ბუნებრივად ესე მოხდა. ზუსტად და როგორ აღმოჩნდით და შემდეგ როგორ აღმოჩნდა 100 დღე რო გაიარა და აღმოჩნდით რომ მთელი ზაფხული გაატარეთ და მე ყველასთან ესე ჩავ. და ეხლა უკვე მთელი შემოდგომაც და სავარაუდოდ მთელი ზამთარიც და არ ვიცი ბოლომდე. როგორ აღმოჩნდით და სხვა ბევრ აღშფოთებულ ადამიანთან ერთად გავვარდით ქუჩაში გარეთ 20 ივნისს და მე დავრჩით იქ, იმიტომ რომ ვერ მივახციეთ იმას, რასაც გვინდოდა და სანამ ვერ მივახციეთ, იქამდე დავრჩით. ჩაუბროთ ავიღეთ პასუხისმგებლობა ჩვენს სიტყვებზე განსხვავებით ბატონი ბიძინა ივანიშვილისგან. ხო, მაგრამ აი რაღაც ამას დღეში ხდება, რომ არ ვიცი, ხა მე არასოდეს 100 დღე აქციაზე არ ყოფილვარ და რაღაცა არის რომ მაგალითად ქალებს ან გოგოებს უფრო მეტად უჭერთ რაღაცები რა ვიდრე ბიჭებს. თუ პირიქით რაღაცა აღმოჩნდა რომ მაგნაწილში პირიქით გოგოები უფრო მეტად საჭიროები აღმოჩნდით ვიდრე ბიჭები. როგორი იყო თქვენ შემთხვევაში? რატო ვართ აბა ეხა ჩვენ აქ? იმიტომ რომ ესე გამოვიდა კი გოგოებმა ყველაფერი ჩავდეთ, ბიჭებმა ყველაფერი დადეს კი რა, გოგოებმა ყველაფერი დავდეთ არის. ჩვენ აღმოჩნდით ძალიან სიცოცხლის უნარიანები, მათ შორის არ ვიცი შემიძლია გავიხსენო, რომ ყველაზე რთული იყო ერთ-ერთი გადაცემების კეთება შოთასთვის ერთ წამში ბრიფის მომზადება და ასე შემდეგ. კეთდებოდა ხოლმე 1 საათში ალბათ, არავის არ ყავს, მე მგონი ტელევიზიაში მუშაობ დიდი ხანია და გეცოდინება, რომ არ არის მარტივი გადაცემის მომზადება და თან ყოველ დღე და თან ისეთ პრეტენზიულ წამყვანთან, როგორიც შოთა არის. და თან ისეთ პრეტენზიულ მაყურებელთან, რომელიც თქვენ ყავთ, თქვენ სხვა სეგმენტის მაყურებელი ყავთ. თან ზაფხულის პერიოდში. როცა არავინ არ არის ზაფხულში თქვენგან გასხვავებით. მათ გადაცემაზე მუშაობდნენ მხოლოდ გოგოები. მე მინდა რომ ყველა ჩაერთოთ ესე დიალოგში. ანა, აი თუ გახსოვს რაღაცა ისეთი კრიზისი, ან მაგალითად თუ გქონიათ ისეთი დღეები, რომ გეგონათ, რომ აი რაღაცა დამთავრდა და ამის იქით რაღაცა რესურსი არ ყოფნიდათ, ძალა არ ყოფნიდათ, იდეები არ ყოფნიდათ, არ ვიცი, ენერგია არ ყოფნიდათ. აი არ ვიცი და გაგიკვირდებათ, არ ყოფილა დღე ყველა ხო რა თქმა უნდა დაღრილები ვიყავით, იმიტომ რომ ყველა სამსახური ზოგისად არის ზოგისად, მაგრამ აი მთელი ჩვენი ძალებით, ენერგიებით ვიყავით ჩართული და ვართ აი ამ ყველაფრის პროცესში, მაგრამ აი შარბა ვერ ახსნა როგორ გავუმკლავდით და როგორც ვუმკლავდებით ეხლაც თითქმის ყველა ვარ. ან ეხლა როგორ უმკლავდებით გასაგებია, გაბრაზებულები ხარ ძალიან. ხო, გაბრაზებულები და რაღაც 100 დღე ხო ჩაცხრა ემოცია, მე რაღაცა დრო გაგრძელდა. ეხლა გასაგებია რა როგორ მაგრამ ანუ ფიქრობ რომ ის იდეა რისთვისაც ვიბრძვით ხო, აი ეგ გვაძლიერებს და ვიცით რომ აუცილებლად მივახწევთ ამ ყველაფერს და ვიცით რომ ჩვენი ქვეყნისთვის არის ეგ საჭირო, რასაც აი საკონსტიტუციო ეგენი ლაპარაკეთ სხვა გადაცემაში. ჩასმახურებელს ეგ სიტყვები არ აინტერესებს. არა და ჩვენ ქვეყანას უნდა და ჩვენი უნდა ვიდგეთ ჩემს მაყურებელს ეს არა ჩემს მაყურებელს აინტერესებს ლობიოს როგორ აკეთებ რას ურევ ლობიოში სალომე ზურაბიშვილს შევთავაზე გუშინ რომ ძალიან გემრიელ ლობიოს ვაკეთებ მეკი და გირჩევნია ლობიო ჭამომეთქი და სხვა მართლა არაფერი არ გააკეთოს რა იმიტომ რომ ფიქრობ რომ ერთ-ერთი კარგი გამოსავალი იქნება ამ ქალისთვის ეგრეთ რაც კი უთქვამს ყველაფერს აზიანებს და რაღაცა ეს კომფორტული ზონა თუ აირჩია და სალობია უნდა მე შემიძლია პირადად ძალიან გემრიელ სხვათა შორის სალომე ზურაბიშვილს უნდა თქვა რომ გადაცემა ყოველ ხუთშაბათ 10 საათზე დაიწყო ახალი გადაცემა მთავარ არხზე ეს არის თქვენი ხმა სადაც რეგიონებში დავდივართ მაღალთიაო სოფლებში იქ სადაც მართლა ჟურნალისტები არ ყოფილან ერთ სოფელში გაუკვირდათ რომ დაგვინახეს კამერებით და ვეკითხებით ადამიანებს აქტუალურ თემებზე მოსაზრებას და ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ გამოკითხვის თემა ხვალ იქნება ქალბატონი სალომე მისი რაღაცნაირ ჩუქურთმაჭაღებით და ბოლოდროინდელი მოვლენებით და საოცარია მართლა იუმორი არის სასწაული ყველა კუთხის იუმორი არის სასწაული თან გაბრაზებულები ნუ ერთადერთი რაც შემიძლია ამ გადაცემაში ვთქვა რომ გუშინ ხვალინდელ გადაცემაში წყევლა არ გავა იმიტომ რომ ძირითადი ნაწილი იყო რაღაც წარმოუდგენელი წყევლა მაგრამ აი გური სამეგრელოშიდან იმერეთიდან და ქედადან მასალა ჩამოვიდა აბსოლუტურად ვანა ჯავახიშვილი ჟანრია მაგრამ ძალიან საინტერესო და ხვალინდელ გადაცემას უნდა დაელოდოთ სალომე ზურაბიშვილზე უფრო სლათიკ მარიამ ვიხართ გავიგეთ ეს თქვენი პატრიოტული მოტივები, რომ გახოთ, მაგრამ აი ვიხართ, საიდან მოხვედით? ნაცები. რას აკეთებთ ამის მიღმა? ჩვენ თითქმის ყველანი დღის განმავლობაში მუშაობთ და მე საღამოს მოვდივართ და ვმუშაობთ ამ რაღაცებზე და ასე გრძელდება უკვე 5 თვეა და მართლა სრულიად გაუგონარია უკვე
აი ანა კი ამას რა არის? ყავს ოჯახები, სამსახური, შვილები, სხვა პასუხისმგებლობები, ხო, ვასწავლით და ვსწავლობთ, ანუ ყველაფერს ვაკეთებ და პლუს ამ ყველაფერს და ანამ მკითხა რომ ეს შემთხვევები არ ყოფილა, მაგრამ მე ძალიან კარგად მახსოვს რომ იყო მე-10 დღე სადღაც რომ შევიკრებათ ყველანი და ვამბობთ რომ ეხა კაი როდემდე ხო მე-10 დღეს წარმოიდგინეთ რომ ეხა რა ვშვებით ესე ვაგრძელებთ თუ გავჩერდა და იქ შევთანხმდით რომ მოდი 14 დღემდე მივიდეთ 2 კვირა და მერე შევხედოთ და 14 დღემდე რომ მივედით მერე აღარს აღარ შეგვიხედავს რას ვაპირებდი და 93 დღემდე ეგრე მოვედით და მერე კიდე გაგრძელდა 93 დღე ფაქტობრივად ქუჩაში ვიყავით მერე შეიცვალა ჩვენი გეგმა მაგრამ არ გვაცდიან რა ანუ არ გვაცდიან ხო სახში იყავით აშკარად დაბრუნებულები და ძალით გამოგიყვანეს და გეგმები რომელსაც ეფექტურ ბრძოლას ვაპირებდით ჩვენ რაც გქონია ხოლმე განცდა რომ აი მოდი შევწყვიტოთ აზრი აქვს რაღაცას და სულ აი მართლა ხო ყოფილა ესე რომ ხალხს მივეცით პირობა ხო ყოფილა აი მართლა აი მგონია რომ პოლიტიკოსებზე მეტად ესეთ პასუხისმგებლობა ავიღეთ და ჩვენ ჟურნალისტებს გაერთიანებას ესეთი მიმზიდველი პოლიტიკოსებისთვის რომ სხვანაირები აღნიშნეთ. არა, პირიქით ჩაერთეთ. მე მინდა რომ ეს რაღაცა სალობიაში ქალების ამბავი იყოს რა. სიტუაცია არის ხო? ეს რომ ერთმანეთის დაჭმას ვიწყებთ, ოღონდ აი ბოლო ხმაზე ვუყვი, იმიტომ რომ ძალიან სხვადასხვა ტიპები ვართ, ხო? აბსოლუტურად ერთმანეთისგან განსხვავებული კი, რადიკალურად. სრულიად სხვადასხვა შეხედულებებით და ნუ შეიძლება ძალიან ისე ჟღერს პათეტიკურად, მაგრამ მართლა ერთადერთი რაც გვაერთიანებს ეს არის რომ ეს ქვეყანა გვიყვარს. გულწრფელად შემიძლია ეგ თქვა. გაბრაზებულები შევიკრიბეთ წეღა როგორც თქვი და მე 100 დღე გაგრძელდა. ამას დღის მანძილზე არ მოგცა არც ხელისუფლება, არც გარემო იმის საშუალება, რომ სადღაც ავწყდარებულიყავით. გზადაგზა კიდევ უფრო ბრაზდებოდით, საქმეც მაგაში. ანუ არც ერთ ეტაპზე არ მოხდა ისე, რომ თუნდაც ეხა სანამ შემოვიდოდი, ვუსმენდი, ჩვენი მეპატრონე რაღაცებზე ლაპარაკობდა ტელევიზორში და მაგას ამბობდა, რომ რა უნდათ ეს პროპორციულ არჩევნებზე ითხოვდნენ, რომ მივეცითო აგერ რამდენიმე დღეში, მე კი არ წავიდნენ სახლშიო. ანუ რაღაცა ესე გადახარშა, რომ ანუ ის რაც მოხდა გავრილოვის ღამე, მაკო გომური, სულაშვილი თავდაკარგული, ხო, ბიძინა ივანიშვილის გულისხმობები და რომ ამ წუთას ეგ არის რაღაცნაირად დაეპატრონა ამ ქვეყანას და პატრონი როგორც რაღაცნაირად მაფიოზურ ფილმებში არის ხოლმე რომ ხდება ეგ რაღაც საფოყო მაყურებელს უნდა უთხრათ რომ შენ პირველად არ გიხარ აქციაზე რაღაცნაირად ყველა ეპოქაში მე მგონი შევარდნაძის დროიდან მათ გიყავ და აპროტესტებ ყველა მთავრობას რომელიც ხო და აი ვინც ნაცებს გეძახიან მათ უნდა მოუყვა როგორ ებრძოდი ნაცებს აქციებს რომ უმართავდი ბლოკირებებს პიკეტირებას უმართავდი ყველა რესტორანში დასდევდი სადაც მიდიოდნენ და ასე შემდეგ რესტორნებზე უნდა ვახსენო რომ ეგ არ არის ვთქვათ ერთადერთი რაზეც ვფიქრობ რომ ადამიანს ჭამაში რო არ უნდა შეუვარდე და რაღაც ანუ ნიშნულობა არ აქვს ანუ ეგ მაქვს ანუ ჩემთვის რაღაცნაირი წითელი ხაზია როცა მას რაღაც სამსახურეობრივად რაღაც არ საქმეზე ელაპარაკები მე სადღაც ჭამს და იქ უვარდები ეგ ჩემი სტილი არ არის არც წინა ხელისუფლებაში და არც ეხა მაგრამ გაბრაზებულ ადამიანებს აქვთ უფლება გამოთქვან თავიანთი პროტესტი ისე როგორც ამას მიიჩნევენ სწორად თუ მათ გონიათ რომ უნდა გააპროტესტონ სალობიესთან მისი მისვლა თან მაშინ როცა ყველაზე გარდა ყველგან მრავალრიცხოვანი აქცია ტარდება და იქ სადაც ზუსტად იცი რომ გაბრაზებული ადამიანები დგანან და 15 მეტრში მიდიხარ და ლობიოს ჭამ მართლა არ არის რა ლობიოს ჭამა ამ ქვეყნის პრეზიდენტობა ჯაბა რას წარმოიდგენდა რომ 2019 წელს არუჩევდით პრეზიდენტს რომ პირდაპირ ნიშნულობით ვიტყოდით რომ დემოკრატია ლობიობა გონია ხო წარმოუდგენელია მარიამ დაგიბრუნდები მე ოდნა მოგვიანებით რობინა ყავს სკაიპში თათუშ მარიამი ახაზეო მარიამ მე ვერ ხედავ და ვერ დავინახავთ გავარჯობა შვილო როგორ ხარ ხვალ დაგვახატავენ მე და შენ ორ სპაიდერმენს და მიგვაწარენ ილაპარაკეთ სახლში რა შვები როგორ ხარ მომიყევი მე კი ვიცი შენ როგორ აღმოჩნდი რუსთაველზე მაგრამ შენ ეთერში ხარ კი მის ეთერში ვარ ეთერშია კი, მაგრამ რადგან ეს ფორმატი ითვალისწინებს მაინც რომ გესაუბროთ ქალებს გოგოებს, მაინც მომიყევი შენი ამბავი, შენ როგორ აღმოჩნდი იქ? ესე იგი, მე ვიყავი რუსეთი ოკუპანტიას ნაწილი, იქამდე სანამ 20 ივნისი დადგებოდა. მანამდე 1 წელია გვაქვს ეგ სამოქალაქო მოძრაობა რუსეთი ოკუპანტია, სადაც რაც პატარ-პატარა აქციებს ვატარებდით სულ. როდესაც გავრილოვი ჩამოდიოდა ამის წარმომადგენლები კი ანა ჭარხალაშვილი და მარიამ დოლიძე და ჩაწმიდა და მე და ნოდა და გიგა კი შემდეგ როდესაც გავრილოვი ჩამოდიოდა ეს ყველაფერი ჩვენ ვიცოდით და რამდენიმე ადგილას მასთან მივედით კიდევაც და რა თქმა უნდა რომ გადამალეს ის ჩვენგან
და რაღაც ამ თემისგან გამომდინარე მოხდა ის, რომ 20 ივნის ჩვენი ქვიდექით, სადაც ვიდექით, 20 ივნისამდე გავლილოს რეალურად მივყვებოდით ყველგან რაღაც ყვალ და ყვალ. და გასაგებია, ბუნებრივად მოხდით. მარიამ, იცი რა მითხარი? სიმართლე მითხარი, აი იქ როდესაც იგეგმებით აქტიურობთ, ვინ უფრო ეფექტურები ხართ, გოგოები თუ ბიჭები? ნამდვილად გოგოები და ბიჭებიც დაადასტურებენ მაგას. ბიჭებიც დაადასტურებენ, ესე იგი, გასაგებია. გაგიმართლათ თქვენ ამ შემთხვევაში. ნამდვილად უნდა ითქვას, ერთი კითხვას და მერე თათ. ხო. მარიამ, მე უნდა დაგემშვიდობე შენ და ამიტომ ერთ კითხვასაც დაგისვამ, იგივე კითხვა მექნება ყველა სტუმართან, რომელიც დარჩება ჩვენთან სტუდიაში. ხომ არ ფიქრობ, რომ რაღაცაად გაგიმართლათ, რომ ამ ასაკში იპოვეთ ძალიან სწორი ადგილი ყველა იმ ადამიანმა, ეხლა წეგან წყვილი მყავდა სტუდიაში და ძალიან ახალგაზრდები არიან და ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი არ, როდესაც ამ ასაკში საკუთარ ადგილს პოულობ ადამიანი და რაღაცა მონაწილეობას იღებ ასეთ მნიშვნელოვან პროცესში. როგორ გონია რა განაპირობა რა, იმიტომ რომ თქვენ და ხო არიან ახალგაზრდები, რომლებიც Facebook-ით გიყურებენ და რაღაცა არ არიან ესე აქტიურად ჩართულები და რითი განსხვავდებით, თუ არ ვიცი ხა ეს განსხვავებები სწორია თუ არა, მაგრამ მაინც ესია, ხო, რა არის თავი განსხვავება? სწორი, უბრალოდ რაღაც იცით რა, მე მგონია რომ ჯერ დავიწყოთ რაც ძალიან საინტერესო ერთობაა ჩვენი ერთობა, იმიტომ რომ ღირებულებების და იდეის გარშემო გაერთიანებული ადამიანები ვართ, რომლებიც აქამდე ერთმანეთს ნახევარზე მეტი არ ვიცნობდით. იმის იქით მგონია რომ რა თქმა უნდა რომ გამიმართლა, მაგრამ რეალურად ეხლა რაც ხდება ის რომ დღეს უკვე არ არის, ანუ იცით რა არის მთავარი არის, რომ დღეს არის ამ ქვეყნის გადარჩენაზე რა, მით უმეტეს ამ ასაკში, როდესაც ხარ 22 წლის, 21-ისა, ნებისმიერ ასაკში, როცა იცი რომ ამ ქვეყანაში უნდა გააგრძელო ცხოვრება, როცა იცი რომ შვილი ამ ქვეყანაში უნდა გყავდეს, შენი მშობლები ამ ქვეყანაში არიან, უკვე მანდარი ხალაშვილის მომაზე გადახვედი შეც მარიამ. გავითვალისწინოთ ჩემი მაყურებლის ინტერესი. მე მესმის სასაცილო რაღაცა უნდა მოვყვე, რადგანაც გოგოებზე გაქვს რაღაც ქალები მთავარი თემა. ერთ-ერთი აქტიობის თუ შეიძლება, მოკლედ და მიტინგის ერთ-ერთი აქტიობის დროს, მოკლედ ერთი ქალბატონი ძალიან ნერვიულობდა, რომელიც მლანძღავდა და ესეთი რაღაცა მირჩია, რომ მან დგომასო ძალიან დიდი სტატუსი მომიწყნა, მან დგომასო წადიო და ბიჭებს გაეპრანჭეო. წადით და მაგ ქალბატონს მიმართა რომ არის დარდოს ჩემზე ძალიან ხო. ქვეყნის სამსახურში დგომა მიმირჩევნია და იქიდანაც გაწყდა მგონი კავშირი. იქ გავეპრანჭები თუ დამჭირდება. ყველა ნერვიულობ ჩემზე და ჩემ რაღაც. ძალიან მოხვალია გულზე შენ მაქალბატონის შესაძება, რა ვიცი, ამდენ ნეგატივში ამდენ სხვარში ეგრომ დაგამახსოვრდა. რაღაც იმაში გამატარეს ძალიან დიდი ხანი, რომ შენ რაღაც. მესმის არსებობენ ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ უფრო მნიშვნელოვანია, რომ ბიჭებს გაეპრანჭოთ, ვიდრე იმითგეს არსებობენ ესეთი ადამიანები და ვერ შექმნით თურმე ეს რა ქვია, აქტივისტი და მოკლედ მინდა რომ მაგ ადამიანებს ისურვებ, რომ მალე მორჩეს სწავლას, რომ მთელი ძალით შეუერთე შენს მეგობრებს და გული არ გისკდებოდეს მანძილზე ყოფნაზე. თათუშას ოდნავ მოგვიანებით დაუბრუნდებით. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. იცით რა არის, მე მესმის რომ ეხლა მიტინგები ზოგადად არ მინდა გადაცემაში, მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვანია ამ თემაზე საუბარი, რომ მართლა რადიკალურად განსხვავებული ადამიანები ჯერ როგორ იღებთ გადაწყვეტილებებს მაინტერესებს და მთელი ბევრი რიგი კითხვა მაქვს, მაგრამ პრანჭოზდეს სიყვარულზე რადგან მიდგა საუბარი, მარიამი თავის მეუღლესთან ერთად, არა მხოლოდ მარიამი, მაგრამ თავის მეუღლესთან ერთად არის წარმოდგენილი იქ, ანუ ოჯახური იდილია აქვს, სახლში გაღწევა არის კიდევ მარიამიც და მარიამიც ორივე წყვილების მოძრაობა, რაც გაცილებით უფრო საინტერესოს ხდის, მე მგონი. კი, ყველანაირი ურთიერთობის ფორმა. ეცე რა, ყობაზე მეტად აი გიორგი არის ჩართული მარიამის მეუღლე, რომელიც პირველივე დღიდან ზუსტად ეგრე როგორც ჩვენ და მინდა თავიდანვე აღვნიშნო. კი გოგოებზე ვლაპარაკობთ აქ, მაგრამ არ მინდა დავკარგო და ბალანსი დავიცვა მანდათ, რომ შესანიშნავი ბიჭები ყავს მართლა. აი იშვიათი ადამიანები არიან და ეს ჯგუფი რომელიც არის შეკრული, არ ვიცი, მე პირადად ისე ვამაყობ და ისე მიხარია, რომ რაღაცნაირად მოუხუდეთ და ამ ადამიანებისთან ერთად მიწევს ბრძოლა და აი ამდენი ხნის მანძილზე ვაპირებ, რომ კიდე რამდენი ხანიც იქნება საჭირო იმდენი ხანი. ანუ ქალების მხარეს აქეთ არის. თვითონაც გვაძლევენ იმის საფუძველს, ეხლა რასაც ვაპარაკობთ, თუ მაგაზე ვაპარაკობენ ქალების წვლილი რა. გადაცემის შემდეგ ნაწილშიც ქალები მეყოლებათ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ქალები ასე აქტიურად გამოჩნდნენ, როგორც წესი, თუ გადავხედავ წარსულს იშვიათად, ძალიან იშვიათად, ნუ წინა წლებში კიდე შედარებით გამოჩნდნენ ქალები, მაგრამ მაინც იშვიათი იყო ქართულ პოლიტიკაში. ქალების პრობლემებიც რაღაცებიც ბევრად უფრო წამოიწია, ეხლა წინ უფრო აქტუალური გახდა და მეტად ქალების მეტი ჩართულობა რაღაცა არ ვიცი, შეიძლება ეს გამოიწვია იმანაც, რომ აქტუალური გახდა თემა, თვითონაც მონდომებულები არიან, ბევრად მეტი ადამიანი გამოთქვავს სოროს. მე მახსოვს სამკაციანი აქციები მართლა ამ ქვეყანაში. მე მიმიღია მონაწილეობა, როცა ყოფილვართ ხუთნი. და ეხლა მეუბნებიან ცოტანი ხარ, ცოტა მეუხერხულება ის, რომ ცოტა რას ნიშნავს, ანუ პროტესტი თუ სამს გვაქვს
არ გამოვთქვათ, ანუ სამი ადამიანის პროტესტი არ ნიშნავს. პარალელურად ვცხოვრობთ იმ რეალობაში, სადაც თავებს ითვლიან მუდმივად. მარიამ, მომიყევით ქმართან ერთად დილით სამსახურში რომ მიდიხარ. ქუჩაში რომ ხარ. ცოტა ნაკლები დრო აქვს ამ ყველაფრისთვის კობას ვიდრე მე, ესე წამომიყვანს, დამტოვებს. მე ანუ ამათ შევაჩერებ და შენ ეს გააკეთე, რაღაც გადანაწილებული გვაქვს ხოლმე. ნუ ხშირად ჩართულიც არის. სხვადასხვანაირები ვარ თო რა ვთქვით, აი იქიდან დაწყებული რომ სოფო რო ამბობს რომ იქ რაღაც ადამიანი რო ჭამს იქ არ მიუვარდეთ, აი კობა არის სადღაც მეორე ბოლოში, რომელსაც აი ისეთი ბრუტალური ისინი აქვს ხოლმე იდეები რომ დააბრეხოს და უცოდ უყურება ის საერთოდ ამასთან ერთად რატო ვზივართ ახლა მე ესე ბაჩუმებ რომ კობა ძანს არა სულ ესეთი კი არ არის კარგი ბიჭიც არის და თავს მიმართლებ ხოლმე ხო და რა ვიცი ბოლოს რაღაცა ბოლოს აღმოჩნდა კობას მეთოდები უფრო ეფექტურია ამ ქვეყანაში და კობა მიცის ამ ქვეყნის ენა მიუხედავად იმისა რომ ეს უნდა თქვა აუცილებლად საჭესროება უჭება მარიამი იმიტომ რომ შეშას ართმევდნენ ეს არის ჩემი საყვარელი კადრი და ნოდას სახე ძალიან საყვარელია მაგრამ დღეს კაცებზე არ ვსაუბრობ და ამიტომ რას ამბობდი სოფო გამოვდი იმას რომ მიუხედავად დაპატიმრებული ბიჭები აუცილებლად ეგ პატივი მაინც დავდოთ აქ რო სადვარ ხა და რაღაც გიგას მაინც ვეტყვი რომ გიგა გამარჯობა სადახა როგორ ახალ მოგონატრებალი გაგოხოჩა გიგა არა დაახლოება ჩვენს აქციას კი აუცილებლად ანა კარგი გოგო ხარ ჩვენ გვერდში იდგა ბოლომდე და შეიძლება კერა და ღიად ითქვას რომ ჩვენს გამო არის ახლა გიორგი რურუა და ზოგადად იმის გამო რომ დემოკრატიას და საქართველოს წინსვლა უნდა და კიდევ ვიტყვი ამას ბოდის მაგრამ მართლა ესე იგი მე ჩემ გადაცემაში ხშირად უნდა გატარო შენ რომ განახო როგორ საუბრობენ ჩემი რესპონდენტები მე მგონი ხო ბანდეს არის რა ჩემი საყვარელი გამოსვლენია არა მე როგორც მივხვდი მარიამი და თათუშ არიან ყველაზე პატარები კი თათუშ კი და ნოდო და ნოდო კი სამი სტუდენტი აქ მაქედან გამომდინარე მივხვდი რადგან ესენი ჯერ კიდევ სწავლობენ თათუშ ვინ არის ყველაზე ეს არის მთავარი ძალა ჩვენი ოღონდ სიმბოლიზმი გვიორგანიზებს ახლა რაღაცებს თათუშ გამარჯობა გესმით რო იხებს იქედან გადაღებებში თათუშ როგორ ხარ თათუშ კარგად თქვენ როგორ ხართ გიყურებთ და თვალს უხარია თქვენი კარგად და მითხარი როგორ ვერძლებ მათ და როგორ გინდა რომ რუსთაველზე იდგა მაგრამ ძალიან შორს ხარ და ვერ ახერხებ ამას ეს ყოფილა ცალკე საკუთარი თავის წამების ფორმა რა შორიდან დისტანციურად უყურო მოვლენებს მაგრამ თან საშუალება რომ რაღაც პროცესებში რო ხარ ეპიცენტრში კიდევ არ გაქვს ფიქრი რაღაც ფიზიკურად დრო იმის რომ აი დაფიქრდე რისი ნაწილი ხარ და რაღაც ცოტა შორი პერსპექტივი ჩემ შემთხვევაში ესე იყო შეხედო და აქედან აი ბევრი ფიქრის საშუალება მომეცა რომ უყურებ აი როგორ გაუჩერებლად ეს პროტესტი არ ნელდება და ჩვენი აი თანამებრძოლები ახლა თქვენთან სტუდიაში მყოფი გოგოები და არა მარტო არიღლებიან და რაღაც აი ბოლომდე წარმოუდგენელ რესურსდებენ ამაში შორიდან კიდევ უფრო შთამბეჭდავია და კიდევ უფრო მიჩენს განცდას რომ თათუშ როდის მივხვდი რომ ეს იყო რაც გაინტერესებდა ამის მიმართულებით იმიტომ რომ პრინციპში გავრილობის მოვლენებამდე თქვენ იყავით ძალიან აქტიურები უკვე ხო შექმნითის მოძრაობა რუსეთი ოკუპანტია მე მახსოვს თქვენი აქციები პატარ-პატარა რას ქვია პატარ-პატარა მაგრამ მაინც პატარ-პატარა მაგრამ აქციები როდის მივხვდი რომ ეს იყო გზა რომელზეც გინდოდა რომ წავს ანუ შენი არჩევანი რომ ეს იყო ფიქრობ რომ ალბათ ზოგადად სამოქალაქო აქტივიზმი რო არის რაც უფრო ჩიხში შევიდა რაღაც სხვა განვითარების ამ ქვეყნის სხვა განვითარების ჩემ წარმოდგენაში შესაძლებლობები რომ ამ ქვეყანას რაღაცა დამოუკიდებლად სხვადასხვა საქმის მქონე ადამიანების გაერთიანება თუ არ უშველი და ძალიან უსკოლში შეიძლება უკან მიდიოდა და შეიძლება რაღაც მომენტში გადაჭეხილიყო ალბათ მანდ მივხვდი რომ აი ეს ჩვენი ერთობაც მაქედან შედგა რომ მივხვდით რომ ეხლა ჩვენ უნდა რაღაცნაირად გავერთიანდეთ ერთი მთავარი მიზნით და მახსოვს რომ შემთხვევით იპოვეთ ერთმანეთი ესე დაგეგმოთ რა აქციებზე პოულობდით ერთმანეთს ზოგადად რუსეთი ოკუპანტიას შექმნის ისტორიაც ეგეთი ძალიან სიმბოლური არის ამ ჯგუფში სადაც ყველა ერთმანეთს ესე თავი მოგვიყვარეს მარიამმა და სალამამ და მე ყველა ერთმანეთი გავიცანით მანდა ესე ერთ-ერთი პოსტი დავწერეთ რომ აი რას ვაპირებთ 10 წლის თავზე ომიდან და აქედან დაიწყო ის სრულიად უცხო ადამიანები ერთმანეთს შეხვდით და მართლა მგონია რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამართლება ალბათ თუ რამე მახსენდება ცხოვრებაში არის ეგ რომ აღმოაჩენ რომ რისიც გჯერა და რისიც აი ბოლომდე შენი ემოციურად და შენი მთელი
მთელი რაღაცა გონებით და სხეულით და არ ვიცი არსებით მოცული ხარ რაღაცის გჯერა და უცებ აღმოაჩენ ადამიანებს რომ ზუსტად ესე გრძნობენ თავს და ზუსტად იგივე ესე წამსვლელები არიან და ყველაფრის გადადება შეუძლიათ იმისთვის რომ მიაღწიონ იმას წერას საუბრობთ ზუსტად მაგას ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც ამას აქში ასეთ ადამიანებს პოულობ ძალიან საოცრად დიდი გამართლებაა და მგონია რომ აი შორიდან დისტანციურად კიდე ამას ეს თვალსაჩინო არის რომ ძალიან ძლიერია ეს ძალა ადამიანების ერთობა რომელიც დარწმუნებულია პირველი დღიდან რასაც აკეთებს და დარწმუნებულია რომ სიმართლეს აკეთებს თორე სხვანაირად შეუძლებელია რომ ამხელა რესურსების და ძალაუფლების და ასე ვთქვათ ბატონს ამ ქვეყნისას ებრძოლო სუფთა ხელებით და რაღაც შენი გულწრფელობით და მგონია რომ რადგან ამას ვახერხებთ და რადგან პოლიცია გამოიყენოს იმისთვის რომ შეშა მოტაცოს ადამიანებს რომლებიც თვებიან ეს არის კრიმინალი არ არის ხალხახა თვალსაჩინოება იმისთვის რომ ადამიანი ამხელა ძალაუფლებით რომ ინარჩუნებს საკუთარ თავს ამ გზებით ნიშნავს რომ მარცხდება იმ ადამიანებთან ვისაც მართლა ჯერათ იმ იდეის რისთვისაც იბრძვიან და ძალიან ამაყი ვარ რომ გეთანხმები თათუშ გეთანხმები რომ ეს ესეა ნამდვილად და მე ძალიან ამაყი ვარ რომ შენ გიცნობ და გითვლი ბევრ მოფერებას და სითფოს გიგზავნი და გელოდები და მალე ჩამოდი ძალიან დიდი მადლობა თათუშ ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი ერთ-ერთმა ჩემმა მეგობარმა მითხრა მოკლედ როდესაც დაიწყეთ ესე რაღაცნაირად ჯერ კიდევ 100 დღის შუაში არ იყავით მოსულები მითხრა რომ ამათ გამორიცხულიაო ამათი მარტივად დაშლაო რა ანუ ვერაფრით ვერ გამოაძრობენო ამათო იქედანო და მე ძალიან გაკურებული რომ ვიკითხე იმიტომ რომ ისეთები გამოუძვრიათ ახლა რომ ვერ მივხვდი რატო იყო ესეთი დარწმუნებული და მითხრა რომ ესენი არ არიანო ხელისუფლებაზე დამოკიდებული ტიპებიო მორალურადაც არ ადარდებთ ხელისუფლებაო არც ფინანსურად შეუძლიათ დამოუკიდებლად იარსებონო იმიტომ რომ ტიპები არიან თავისთავად ძალიან შემდგარი ტიპებიო ფიქრობთ თუ არა რომ ეხლა წეღან საუბრობდი და აუცილებლად ამ თემით უნდა დავასრულო და შემდეგ უნდა გადავიდე ყველა საზრი მაინტერესებს ამ თემასთან დაკავშირებით ფიქრობთ თუ არა რომ მაგალითად აი ის რომ ესეთი სამოქალაქო აქტივიზმი გაჩნდა და ამ თაობაში მთავარი არის ის რომ განათლებით აჯობეთ წინა თაობას იმიტომ აი მე ეს არის ერთ-ერთი მთავარი რაზეც მინდა ვისაუბროთ იმიტომ რომ არ მგონია მე მგონია რომ ქვეყანა მაშინაც უყვარდათ მე მგონია რომ ქვეყნისთვის მაშინაც იბრძოდნენ გავიგე რომ მაშინ სხვა გამოწვევები იყო და სხვა თუმცა ოდნავ მოგვიანებით ეს გამოწვევები აღარ იყო მაგრამ რატომღაც ველოდებოდით რომ ვიღაც მოვავინ ჩვენს ცხოვრებას ჩვენს მაგივრად შეცვლის და დღეს აბსოლუტურად რეალურად სხვა სურათია დღეს ადამიანები ძალიან სხვა სახეებით თქვენ კი გაშინებთ სიტყვაფერადი მაგრამ მე ძალიან მომწონს ეს იმიტომ რომ განსხვავებულები ხართ 90-იანი წლების თაობისგან მაგით და ეს ადამიანები ქუჩაში დგანან და ამბობენ რომ ჩვენ შევცვლით ვიღაც კი არ შეცვლის ჩვენ შევცვლით თქვენ ხო რეალურად ამით განსხვავდებით ყველა წინა თაობის აქციებისგან ანუ არც არავის არ გაუმარჯოს არც არავინ არ ვიტყოდი რომ მაინც ამით განსხვავდებით არ ვიცი ერთი განსხვავდებით შეიძლება მაგითაც მაგრამ მე მგონია რომ მაშინაც ადამიანები ვინც ქუჩაში იდგა მაშინაც იგივე სწამდათ და ჯეროდათ რომ ისინი რაღაცას შეცვლიდნენ მაგრამ იყო თუ არა საკმარისი განათლება ვერ გეტყვი გააჩნია ეხლა რას შევადარებთ განათლებას ინფორმაციული ეპოქი კი ეპოქა ინფორმაციული სხვა გახსნილი საზღვრები ის რომ დღეს ყველას ნანახი გაქვთ უკეთესი ქვეყანა და არ გინდათ ზუსტად ისეთი იყოს ყველაფერს მარტო იმას არ არის იმანაც რომ თქვა შეიცვალა ძალიან მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანო მე დავიწყებ და მე მაინც არ დავასწრდი პასუხს მარტივი მაგალითი რომ თქვა ის რომ ჩვენ გვაქვს იმის გამოცდილება ამ თაობას ახლა არ ვიცი ჩვენ მაინც და მაინც ერთი რეგიონი არ ვართ მე 30 წლის ვარ უკვე ვიღაცა 20 საერთოდ და ასე შემდეგ მაგრამ ჩემი პირადი რწმენა არის იმაზე რომ მე შემიძლია რაღაცები შევცვალო იმიტომ რომ მე პატარა ვიყავი რაღაცები შევძელი ჩემი ცოდნით რაღაცა შევძელი ჩემი ცოდნით ჩავაბარე უნივერსიტეტში მაგალითად ეგ არის თქვა განსხვავება ჩემსა და ჩემზე წინა თაობას შორის რომელმაც იყიდა დიპლომი ადგილები მე ჩავაბარე მხოლოდ იმით რაც ვისწავლე და უკვე გამიჩნდა საკუთარი თავის რაღაცა ტიპის რწმენა რომ შემიძლია რომ კიდე ესეთ რაღაცები გავაკეთო მე წავედი რაღაც ბევრი ვიმუშავე რაღაცები ვისწავლე ჩემით ბევრი რაღაცა გავაკეთე შესაბამისად ამას შეიძლება რომ აფიქრებინა რომ მოდი მე ხო არ დავდგე იმ ტრიბუნაზე არ მომწონს იქ რასაც ლაპარაკობენ და მაგის მერე აღმოჩნდი იქ და დარწმუნებულია რომ ბევრი ადამიანი ჩემნაირად ფიქრობს ჩემივე თაობის ჩემზე პატარები ჩემზე დიდები უბრალოდ ისინი შეიძლება ამ წამს სხვა ფორმით იბრძვიან და სხვაგან ხედავენ რა შეუძლიათ გააკეთონ უკეთეს თავის ქვეყნისთვის ამიტომ მე არ მგონია რომ ჩვენ იქ რამდენიც არ უნდა ვიდგეთ 500 1000 თუ 2000 ეგ გამოხატავს იმ განწყობას და ჩემ თაობის განწყობას იგივე რუსეთის მიმართ იქნება ევროპის მიმართ თუ ბიზნეს მიმართ კი ანა აბა მითხარი რაც შეეხება განათლებას მე ვფიქრობ რომ მენტალური ცვლილება და ანუ მენტალური რევოლუცია მოხდა 2003 წლის შემდეგ ესე მგონია მე იმიტომ რომ ადამიანების აზროვნება აი ნაციონალს გაგიძახებენ არა
თუმცა მე როგორც ნაციონალი შენ გეთანხმები. მე ვფიქრობ, რომ ეს მიღწევა ძალიან დიდი. კი, მეც აბსოლუტურად გეთანხმები. რაზეც სალომე მე ხა ისაუბრა რომ დიპლომი არ იყიდა და ჩააბარა ზუსტად მაგწლების დამსახურება. ძალიან ბევრი არიან, რომლებიც ჩვენთან დგანან, ანუ იმასაკის ვინც 9 აპრილს იბრძოდა და ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან მე გულისხმობ ხა რაოდენობას და მივხვდი და ამიტომ ვიძახი რომ მენტალური ცვლილება მოხდა მეთქი იმის რომ ადამიანებმა იგრძნეს რა არის დამოუკიდებლად ბრძოლა, რა არის შენი ინდივიდუალური პასუხისმგებლობა. შენი სამოქალაქო პასუხისმგებლობა რა არის და ეს მეტად გაიზარდა იმ წლებში და მეტად მოუნდათ ადამიანებს რომ თავისი ხელით ეშენებინათ ქვეყანა და ანუ დღეს 18 წლის ბავშვი რომ გეუნება რომ მოდი მე ჩავერთვები შენთან და რა შემიძლია გავაკეთო ეს რაც არ იყო ამ Facebook-მაც მოხდა ძალიან ბევრი ადამიანი გაგვეცნო და ბიზნესში მარტო იმიტომ იმსახურებს მადლობას რომ მართლა ესეთი კარგი ადამიანები გამოცნომა და შევკრიბა რაღაცა გაგვაერთიანა იმისთვის რომ რაღაცა ერთად მე გვებრძოლა რა და ეგ ბუნებრივად იმისთვის რომ ბიზნეს ჩამოგები ბუნებრივად ადამიანი როგორ უნდა იყოს ესეთი აი უცოდინარი შეიძლება უწოდა ბიზნესიონში ხო როგორ შეიძლება ესეთი ანუ და არ ვიცი რა აი იმდენი ადამიანი მართლა აი ვერ წარმოგიდგენთ დღეში Facebook-ზე რამდენი ადამიანი გვწერს თუნდაც ლაივებიდან აი ლაივებიდან ბიზნეს სხვა უნარები აქვს 7 მილიარდსაც ჭირდება სხვა მოგამოძიებას და ჭირდება სხვადასხვა უნარები მაგრამ ხავთვლი რომ ეს ჩვენი მიღწევა და ეს დამოუკიდებლობა სამოქალაქო შე როგორ გონია? მე მგონია რომ ტექნოლოგიურმა პროგრესმა მოიტანა ეგ, იმიტომ რომ საკმაოდ გამარტივდა კომუნიკაცია ერთმანეთს შორის. მაგალითად ჩვენ არ გვიწევს რაღაც პროკლამაციების ბეჭდვა და ტელეფონზე საუბარი ერთმანეთთან რაღაც პოსტების წერილების გაგზავნა. სოციალურ ქსელში ყველაფერს ვსაუბრობ დღია წამში გეგმავთ. ყველაფერს ერთ წამში გეგმავთ ძალიან გამარტივებ და თვითონ ანუ ეს პროტესტიც რაც ჩვენი ნაწილი დაიწყო სოციალურ ქსელიდან, იმიტომ რომ ყველაზე მარტივი იყო ერთმა ფოტომ რეალურად გადაწყვიტა ეს ყველაფერი რომ გავრილოვი ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში ეგ იყო მთავარი და აი თუნდაც ჩატში რომ ერთმანეთთან კოორდინირებულები ვართ ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია და ეგეთი ფუფუნება არ ქონდა წინა თაობას და შეიძლება ძალიან ბევრი რაღაც გართულდა ზუსტად ამ კომუნიკაციის მის კომუნიკაციის გამო და ზუსტად ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია რომ მიუხედავად ჩვენი განსხვავებებისა აი ხალხი ყველა გონია რომ სხვადასხვა ტიპის გავლენების ცუდი სიტყვა მაგრამ გავლენების მქონე ვართ ანუ ყველასთან სხვადასხვა მიზეზის გამო გრძნობენ ადამიანები სანდოობას ანუ მაგალითად მე სხვანაირი ადამიანები მყავს მეგობრებში სოფო სხვანაირი სალმე სხვა აი ყველა სხვადასხვანაირები ვარ და ასე ამის გამო მყავს სხვადასხვანაირი ხალხი შემოკრებილი და ამას ვახერხებთ ზუსტად რომ აი ჩაჭრეთ ვსლაპარაკოთ სულ კონდა ეგ რა ტელეგრამზე ხوار გადავიდე და რაღაც სიგნალი უფრო დაცულია და რაღაცა ის სადღაც ხوار შევიკეტოთ ერთი წელი ამშნელობა Facebook-საც გამორთავს არა იმედი არა ვერ აი სულ კონდა ეგ რომ სადმე ხوار შევიკეტოთ მაგრამ არაფერი არ გვაქვს დასამალად, რაც ჩაჩვლაპარაკოთ, შეგვიძლია პირდაპირ ლაივში დავსხდეთ და ვილაპარაკოთ. და ხო, ანუ ეგ მგონია მთავარი რომ კომუნიკეტი. აი აქცია იგეგმება, ივენტს დავდებ და ხალხი იგებს. ტრიბუნაზე რა ხავ მე დარწმუნებული ვარ, მაგრამ მოდი შენ და სოფოს ბოლოს შემოვინახავ. ხო, რა, ეს ფაქტი არის, რომ კრიტიკული მასა გაიზარდა. რაოდენობრივად ესე ვფიქრობ და ალბათ ეს ყველაფერი რაც გოგოებმა ჩამოთვალეს, იგივე ეს ინფორმირებულობა არის მიზეზი და ეს ტექნოლოგიური წინსვლა და განათლება დამიჯერეთ აბსოლუტურად სხვა ინტერესია ჩვენ ახლა კედელში ჩამოვიდანთ მასალა მე რამდენად ვამბობ მაგრამ მაინც უნდა გითხრათ ახლა ბავშვები კედელი ბავშვები ლაპარაკობენ რეფორმებზე ისე რომ გეგონება ანუ სრული კომპეტენციით და ახლა ხო ხდება ხელმა ბავშვებმა გააკეთეს ისეთი რაღაც მექანიზმი რომლის გამოც ისინი წაიყვანეს ნასერში მაგალითად და გამოიწერეს ამაზონით და ეგრე აწყეს და ჩვენ ვართ ახლა იმ ეპოქაში სადაც ტექნოლოგიურად მიუხედავად ყველა პრობლემისა რაც გაგვაჩნია პარალელურად მე მყავს მეგობრები რომლებიც არიან ჩართულები სხვა რაღაცაებშიც ამიტომ ზუსტად ვიცი იმდენად წინწასული თაობა რომელიც ტექნოლოგიების თვალსაზრისით იმდენ რამეს აკეთებს მაგალითად დღეს წავიკითხე რომ 20 წლის გოგო ქართველი სალმე გვარი ზუსტად ვერ ვიხსენებ ახლა SpaceX-ის ერთ-ერთი თანადამფუძნებელი რომელსაც დაინტერესდა ნობელის პრემიის რაღაც კი ზუსტად ეგ არის და ამიტომაც უჭირთ შეჯახება ამიტომაც არიციან როგორ გელაპარაკონ არიციან თქვენი ენა ჩართული თათუშა პარიზიდან ჩართული მარიამი რომლებიც იქ განათლებას იღებენ
რომლებიც აქ იხარჯებიან და მთელი თავისი ენთუზიაზმით, განათლებით და ცოდნით არიან ჩართულები იმაში, რომ ქვეყანა გადაარჩინონ, ანუ ეს არ იყოს რაღაცა რუსეთის გუბერნია, არამედ იყოს ქვეყანა, სადაც ისინი განათლებულები ჩამოვლენ და თავისუფლად იგრძნობენ თავს და აქ რეალიზდებიან, ეგ არის მნიშვნელოვანი. ჩემი აზრით, ეგ ჩვენც გავიზარდეთ, პროტესტების ფორმაც გაიზარდა, არ ვიცი. ვფიქრობ, რომ მთელს მსოფლიოში რაღაცა ახალი სიტყვა შეგვიძლია იმითი ვთქვათ, ეხლა რასაც ვაკეთებთ. ის რომ პროტესტი გადავიტანეთ ქუჩაში და ამას მივეცით რაღაც გადაცემის ფორმა, ჩემი აზრით ესეც ერთგვარი რაღაც ახალი სიტყვა, რაც იმ წუთას შეიძლება რომ მოგვეფიქრებინა და გვეთქვა, იმიტომ რომ ჩვენივე რესურსები გავთვალეთ, მივხვდით რომ არა გვაქვს რაღაც ხალხმრავალი. ბევრი რესურსი და გამოსავალი იპოვეთ. და ვიპოვეთ ეგეთი გამოსავალი. ის რომ ინფორმირებულობა, ის რომ ტექნოლოგიები წინ წავიდა, არ ჩამოვრჩით, თან ბევრი ახალგაზრდა ძალიან წინწასული ადამიანი ამ ყველაფერში ჩართული. კი ბატონ ბიძინას გონია რომ ვიღაცა ბელადი ყავს და ის, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ თუნდაც ამ გადაცემას რა უყუროს, მიხვდება რომ ეხა ეს ადამიანები ვიღაც ბელადით არ იმართებიან. ეხა ეგ არის თუ უნდა რომ ეს დაიჯეროს ჯეროდეს, ეხა ის ალბათ ისედაც იცის. ეს არის ძალიან კარგი შექმნილი რაღაცა ტრისხატი, რომელიც აღარ მუშაობს ამ ქვეყანაში, აღარავის აღარ. ახალგაზრდებიდან ტრისხატის შექმნა ჯერ არავისთვის სასარგებლო არ ყოფილა, მაგაში სრულიად დარწმუნებული ვარ და მიშამოდის აღარ მუშაობს, ეგ დამთავრდა. თუმცა წლები ამითი ძალიან კარგად იარსებეს. და დღემდე მათი პროპაგანდა აქეთკენ არის ისევ მიმართული. და გონიათ რომ ეს ისე იმდენჯერ ახსენა ჭკვიანი ადამიანები დაიყენონ და რამე ანალიზი გაიგონო, რომ თვითონ რატო გონია რომ ვინმე ჭკვიანმა ის ანალიზი გაუკეთა, რაც გაუკეთა, რომ გახარია პრემიერი არის ხა ამ ქვეყანაში, ეგ გონია რომ ჭკვიანური გააკეთა და ჩვენ ნაცები. ხო როგორ გონიათ, შედეგს მიიღებთ ამ ბრძოლით ახლა რუსთაველზე? ქვეყანა მიიღებს შედეგს აუცილებლად, ახლა ჩვენ პირადად სალომე სოფო და მარია. ხო მაგისტვის ხარ თქვენი შედეგად მიიღებს შედეგს. აუცილებლად. თქვენ ზადხართ რომ კვირაში ერთხელ წყლის ჭავლით ზადვართ ყველაფერს კვირაში 5 დღეს. ბიძინამ დამატებების დაგვიანონსა და არ არის აქ პრობლემა. კი, არანაირი პრობლემა არ არის ველოდებით. და ბიჭები გავაფრთხილეთ სხვათა შორის აქ მინდა ვთქვა. ამჯერად რაღაც წინახაზებზე იქ პოდიალს თავი არ ხონდეს ადგილი. ვიქვართ ჩვენზე. და როგორც მე მივხვდი, ბიძინას მოუწევს ახალი წლის ყურება რუსთაველზე, ბევრი სურპრიზი ელოდება. ძალიან მოშლია ნერვები დღევანდელი ინტერვიუდან ბევრი რამე გავიგეთ. ძალიან დიდი მადლობა მაგ ინტერვიუსთვის ბატონო ბიძინას. მე არ მიყურებია, მანდ მაინც გადაცემას დაამხია ინტერვიუ. გავიგეთ რომ არის გაგიჟებული. ვიყურებთ ნერვები შეშლება. თქვენც მეტი რა გინდოდათ. ხელი შემართებით ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა რომ იყავით ჩემს სტუმრები. მე მინდოდა რომ მაყურებლებს გაეცანით რეალურად ვინ ხართ ადამიანები, რომლებიც დგეხართ რუსთაველზე ესე რაღაცა ჯიუტად და ფეხს არიცრუთ იქედან. მადლობა რომ იყავით ჩემს გადაცემას სტუმრები. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით, არ გადართოთ და მოკლედ რეკლამის შემდეგ დაგარწმუნებთ რომ ყველა საუკუნეს ამ ქვეყანაში თავის მარო მაყაშვილი ყავს. დაგველოდეთ. საქართველოში არჩევნების ისტორიის დასაწყისში 1919 წლის 14-17 თებერვალს ქვეყანამ კონსტიტუციური პრინციპით ისარგებლა და არჩევნების გზით დააკომპლექტა საკანონმდებლო ორგანო, დამფუძნებელთა კრება. არჩევნებისთვის სხვადასხვა პარტიის საარჩევნო სიებში კანდიდატებად სულ 20-მდე ქალი დარეგისტრირდა. დამფუძნებელი კრების წევრის სტატუსი კი 130 დეპუტატმა მოიპოვა, რომელთაგან 5 იყო ქალი. ელეონორა ფარსეგოვა მახვილაძისა, გვარშემშოლა მგონი, მინადორა ტოროშელიძე, ქრისტინე შარაშიძე, ელისაბედ ბოლქვაძე და ანა სოლოღაშვილი. 2019 წელს არჩევნებში სხვადასხვა პარტიების გამარჯვებისთვის იბრძვიან. ელენე ხოშტარია, ხატია დეკანოიძე, თინა თიმბოკუჭავა, ხათუნა სამძე, თამარ ყორძაია. მოკეთ სხვაობა, დრო და დემოკრატია, რომელიც ბევრს მაგალითად საქართველოს პრეზიდენტს ლობიობანა გონია, სტუმრების სტუდიაში უკვე არიან. ასეთი პარალელები გვაქვს დღეს, რომ რაღაცნაირად არ არის აუცილებელი, რომ ისტორიის ფურცლებზე ამოვიკითხოთ და თქვათ, რომ აი იქ გასულ საუკუნეში ქალები ამას აკეთებდნენ, იმიტომ რომ ამ საუკუნეშიც ქალები აკეთებენ იმას, რომ ახერხებენ შიშველი ხელებით რობოკოვების წინ დგომას და საერთოდ არ ვიცი, შიშის მომენტი არა აქვთ და რაღაცა მე ვფიქრობ რომ და ბრძოლა საკუთარი უფლებებისთვის, ბრძოლა მოქალაქეებისთვის. ამიტომ ვფიქრობ რომ მე მინდა რომ ახლა ამ საუკუნის მაგალითებზე ვისაუბროთ. თინა, მოდი შენგან დავიწყებ. იცი რა არის, რაღაცნაირად მაინც ჩამოყალიბდა რომ ამ ბრძოლაში გაცილებით უფრო მეტად ეფექტურები ქალები აღმოჩნდით, ეს არ არის ჩემი სუბიექტური შეფასება. და მითხარი შენ ფიქრობ ესა რომ რაღაცნაირად უფრო მეტად წინახაზე მოგიწიათ დგომა, გადაწყვეტილებების მიღებაშიც უფრო მეტი მონაწილეობის მიღება. ხო, რა ვიცი, ხესე არ მიფიქრია უფრო ეფექტურები ვართ თუ არა, მაგრამ ფაქტია რომ უფრო ჩანვართ რაღაცნაირად, ხო? შეიძლება ასევე იმიტომ რომ არ არის შეჩვეული ხალხი იმას, რომ ესე წინახაზე დგას ქალი და ამდენი ქალი. მე მგონი ეს უფროა ვიდრე ის, რომ რაღაცნაირად
ვიღაცას რაღაცაში ვაჯობეთ. უბრალოდ შეჩეული არ არის რომ აჯობეთ, რაღაცა აქტუალური გახდა. ზოგადად გონია რომ სოფლიოში დგას. ხო, საზოგადოება არ არის შეჩეული იმას, რომ მართლა აი სპეცრაზმის წინ მაგალითად დგას ქალი, ჩემი აზრით. და ეგ არის ალბათ სიახლე, რასაც ხა რა თქმა უნდა მე მივესალმე არ მიხარია ნამდვილად რომ სპეცრასთან გვიწევს დგომა, მაგრამ იმას მივესალმები რომ არ ვერიდებით ამას და ის რაც ეხლა საჭიროა პოლიტიკაში, ამას ვაკეთებთ. ხა ნამდვილად დარწმუნებული ყველას გვირჩევნია რომ რაღაც უფრო შვიდი პოლიტიკური ცხოვრება იყოს და სხვა სტილის პოლიტიკურ ცხოვრებას ვეწეოდეთ, მაგრამ რადგან ეს გვიწევს და ეხლა ეს არის საჭირო ჩვენი ქვეყნისთვის და მართლა ჩვენი ქვეყნის გადასარჩენად, არ გინდა რომ გადავიდე. ხო. რაღაც ძალიან პოლიტიკურში ვიცი, მაგრამ მართლა ესე მიმაჩნია და დარწმუნებული ვარ რომ ყველა ესე უყურებთ, იმიტომ რომ ეს პოლიტიკური ბრძოლა ჩვენი გადმოსახედიდან რაღაცა მართლა ჩვენი შვილებისთვის და თან მე მესმის რომ ახლა რაღაცნაირად გადის ქუჩაში და ბრძოლის ამეთოდებზე. ელენე მაგალითად, როდესაც დავაკვირდით ფოტოს, უყურებდით ფოტოებს, როდესაც აი ამ სპეცდანიშნულების თუ რობოკოპების წინ მაინც ვერ ჩამოუყალიბდით სწორი ფორმულირება რომელია, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს მაყურებელი ხომ ხდება ვის გულისხმობ. ელენე არის რაღაცნაირად შვიდად არ შედის პოლემიკაში და რაღაცნაირად დავაკვირდით არ შედის პოლემიკაში, უბრალოდ ესეთი მშვიდი სახით უწევს წინააღმდეგობას, ეს რაღაცნაირად არჩეული სტრატეგია. ხო, ეჯგურებიან სტრატეგია. რაღაცა თუ მომგებიან მართლა ძალიან მეცინება აი პოლიციელი სრული სერიოზულობით შეშასრო დასდევს მეცინება და რა გავაკეთო და კიდე მეცინება აი რაღაც იმაში რომ იყო ოცნების ოფისთან მივედით რომელიღაც დილას აქციის და მიდის რაღაცა ჭიდაობა და რაღაცა გაოფლილები ყველა კატარეულები აი ბრძოლაში და ჩემ გვერდზე ჩემ მეგობარი ლუკა და ეუბნება რომ როგორ ექცევით ქალია თუ რაღაცა ქალია და დეპუტატია მეთქე არც ქალი ვიქცევით არც დეპუტატი და ამათ რასერჩი მეთქე და მართლა მეცინება ანუ მეცინება რა ყველაფერი ძალიან სერიოზულია რა თქმა უნდა მაგრამ ვერ აღვიქვა ამ არც იმ სპეცრაზმელის მეშინი ანუ არ არის ეს ხო რაღაცა დასაშინებლად სპეციალურად დასაშინებლად გამოყვანილი და მაგრამ ხო ციუნის გვანახებს რომ მხოლოდ დასაშინებლად არ არის ანუ წყლის ჭაუსაც კი ისე ისვიანო ესები შეიძლება იყოს მაგრამ პერსონალურად ვერ დაგაშინებენ იმიტომ რომ ნუ აი რა შეუძლებელი არის ეს ხო რაღაცა სუსტის ძალა არის რაღაც კუნთების ქნევა არის აი იქ რო იყო სპეცრაზმი პირველად რო გამოიყვანეს პირველად კი არა უცის მე ეხა რა მოდიოდნენ იმაზე რუსთავზე ბრახ ბრახუნებდნენ მოუკვდი სიცილით რომ და რამდენი ხანი ამზადებდნენ სპეციალურად მაყურებლებს აყურებინებდნენ რომ რაღაცა შიში საერთო პროცესს აგრძელებდნენ მე უცოდ განმოთქვათ ელენ უნდა კითხო რაღაცა ბოლო პერიოდში უცებ რაღაც ეტაპზე გადახვედი იქ სადაც აქტივისტები სამოქალაქო საზოგადოების რაღაცა ეს ბავშვები ახალგაზრდები იდგნენ რაღაცნაირად გონია რომ პოლიტიკი და პოლიტიკური სპექტრიდან ბრძოლა აღარ არის ეფექტური და ის უფრო ეფექტური იქნებოდა თორე რატომ მიიღე გადაწყვეტილება რა იცით რა ერთი მე საერთოდ არ მგონია რომ რამე ხაზები გადის ესე რომ ან პარტიაში ხარ ან აქტივისტი ხარ ან პარლამენტარი ხარ ყველა ეტაპ რაღაც პერიოდში ბიუროკრატი ვიყავი მაგალითად ხო რაღაც ნატოში ინტეგრაციაზე მუშაობდი და ყველაზე ხო მაგრამ ხა დეპუტატი ხარ და ქუჩაში მიდიხარ და დგები ეხა ეგ არის ანუ ბრძოლის ველი მანდ გადის ხვალ თუ თქვათ რაღაც მომენტში თუ ისევ მომიწევს ბიუროკრატად მუშაობა სიტყვაზე ხო რაღაცა ძალიან მოსაწყენ ქაღალდებს ეხა წარმოვიდგენ ძალიან მოსაწყენი არის ქაღალდი მაგრამ თუ ის იქნება ამოცანა რომ რაღაცა ნატოში რაღაცა დოკუმენტებით რაღაცა დაამტკიცო ეგრევე ავიღებ მაგროს და მაგასაც ანუ მე მგონია რომ საჭიროების მიხედვით არის ეგ და არა უბრალოდ გართობა ხო არ არის ანუ ეხა ეს არის საჭირო და მაგ ვწუხარ რომ ხატი არ არის თბილისში საქართველოში არ არის და ამიტომ არ არის ჩვენ სტუმარი და ხატიაც მინდა და მეკითხა იმიტომ რომ ეს ხომ რაღაც ამ სისტემაში შიგნიდან იყო და სულ მინდა ვკითხო რომ აი რობოკოპების წინ ოდგეხარ ჩვენთან რა ემოციური აქვს თუ არა ანუ უხერხულობა მაგრამ ნუ ბუნებრივია არ ექნებათ მაგრამ აქვთ ხოლმე მინდა მეც გამიგია რომ იმიტომ რომ ჩვენ ხშირად ყოფილვართ ისეთ სიტუაციაში სადაც ხა ერთად ვართ ხოლმე მათ შორის მაგალითად ზუგდიდში ხო აი ზუგდიდში გამახსენდა რომ შენ გასრიეს და ხატიას გვერდსულიდნენ მანამდე 2 დღის განმავლობაში სულ პოლიციასთან ამბავით რომ და იგრძნობა ეგ კი რომ ერიდებოდნენ თან რომ რაღაცნაირად განსაკუთრებულად ერიდებოდათ მარტო ეს ქალის მომენტი არის კი ნამდვილად მე მითხრეს და ძალიან საინტერესო იყო რაღაც კონკრეტული ისტორიები ხატია მოგიკითხავ ჩორიდან რა ვიცი ჩემი პატივისცემა შენ იცით რა ელენე გასაგებია ძალიან თავის ჩარზმაშია და ძალიან იქაურია თინაც გასაგებია თან ზუგდიდის მერე ხატიაც კიდე მეტნაკლებად აი თქვენ
რაღაცნაირად აი ისეთები ხართ აბსოლუტურად სხვა ფორმატის და აღმოჩნდა ამ კრიზისში რომ ისეთი ჭიდაობა და ომი შეგიძლიათ ქუჩაში შეშისთვის ბრძოლა ისე როგორც ტერიტორიული მთლიანობისთვის რაღაც უჩვეულო არ არის თუ რეალურად ეს თქვენი ჩვენ სად ვიყავით ესენი რომ სასწაული არა ხო შეიძლება მე არ ვიცი და რაღაცა სხვა ის აქცია არ არის ანუ უჩვეულო ნამდვილად პირველი აქცია არ არის მაგრამ ამ ფორმატის აქცია სადაც რაღაცა გამიშვი გამატარა ფიზიკურად შეხლა შემოხლა ხო არა პირველი ისეთი შემთხვევა არ არის რა იშვიათად ყოფილა ასეთ ვითარ ალბათ უფრო ახლა გამოჩნდა თორე ისე ხშირად მომიწია კი ადრესულად რეაქციები რომ იყო და გაცილებით ხო მძიმე და რთული კი მაშინაც ანუ ამ ბრძოლაში მე ახლა ამ ბოლო დროს აი შეშის ამბავზე ყველა სასაცილო ის იყო რომ ზუსტად რო იცი რომ მართალი ხარ და ზუსტად რო იცი რომ შენს ხარესაა სიმართლე და რაღაცა უკანონო ბრძანებას რო ასრულებენ ეს პოლიციელები და რო არ იციან რა გიპასუხოს აი ასეთ დროს ამ ხელ კორდონს რო გაარხოს ძალიან მაგარია კი შეიძლება სასაცილო იყოს რომ ახლა შეშის გამო გიწევს იმ ხელა ბრძოლა და გეგონება გმირობა ჩაიდინო ერთი ნაჭერი შეშა რომ მიიტანე აქციაზე მაგრამ მართლა ამად აქცია ამ კაცმა ეს ჩვენი აქციები და როგორც ჩანს ახლა მთელი ოპერაცია დაგეგმეს გაყინე აქტივისტი. იმიტომ რომ მთელი მიზანი ეს იყო ყველაფრის და როგორც კი ნახეს რომ შეუძლებელია ეს და სხვა მეთოდებითაც შეიძლება გავთვალიყავით და თან შეშა მართლა მიხვდნენ ეს პოლიციელებიც რომ შეიძლება რომ აი ესე პირდაპირ ეთერში თქვა რომ არა ოქმის გამოწერა შეშაზე შეუძლებელია და უნდა გაგიშვას სხვა განსწავლე არა. აი პარალელები და თქვენი თუნდაც ამდენ წლიანი გამოცდილება არ ვიცი მართლა თუ რესპუბლიკურ პარტიას რო აქვს მე მგონი ერთადერთი პარტია ხართ ხო ყველაზე ხანგრძლივი პოლიტიკური ყველაზე ძველი პოლიტიკური პარტია. გახსოვთ ქალების აქტიურობა ასე პოლიტიკაში როგორც ახლა? შეიძლება ბევრი ქალი არა, მაგრამ ქალები მახსოვს. ხო, არა, მე ვამბობ, აი ამდენ თითქოს რაღაცა ყველა პარტიას მოსწონს, რომ ბევრი ქალი ყავს და წინ უნდა რომ გამოჩნდეს. ეხლა ისეთი პერიოდი გამორჩეული სხვა პერიოდების გამო მე მგონი რომ ჩვენ ქალებმა სხვადასხვა პარტიებიდან შევძელით რომ ერთმანეთთან ესეთი თანამშრომლობით კონკურენცია ნამდვილად არ იქცნა ვაგე. რომ მე მახსოვს წლების წინ ერთ-ერთ კონფერენციასაც ქალების თემა იხილებოდა გენდერულ თანასწორობაზე კითხვა დავსვი რომ თუ არის შესაძლებელი რომ აი ამ საკითხზე მაინც ქალების აქტიურობა პოლიტიკაში ყველა პარტიის ქალები ვინც ვართ სხვადასხვა იდეოლოგიის შევძლოთ და ერთად დავსვათქო და არაო მივიღე პასუხი მახსოვს წლების წინ. და ეხლა ეს რაღაცა პრაქტიკაში თავისით მოხდა და ეს არის მე მგონი ყველაზე მთავარი. ის კი არა რომ ქალები ჩვენ ვართ კი ეს მნიშვნელოვანი არის ის რომ სხვადასხვა პარტიებიდან რაღაც მნიშვნელოვან საკითხზე ჩვენ ერთად დგომაში. და რაღაცა მგონია რომ მამაკაცებსგან განსხვავებით მაინც თქვენში კონკურენცია არ არის, იმიტომ რომ იქ რაღაცა პარტიებს შორის ყბენები მაინც იგრძნობა და ეხლა ერთი კადრი ვნახე ელენეს ეძებდა ხატია ისე კადრში ჩოჩქოლში ელენე მანდ რაღაცა მივხვდი რომ აქ რაღაცნაირად უფრო გულწრფელი ერთობა ქალებში. ჩვენ უფრო ნაკლებად ვაკეთებთ აქცენტს რაღაც წარსულზე. უფრო მომავალს უყურებთ. ამ აქედან რომ ამოდიხარ რომ მომავალზე ორიენტირებული იყო გაცილებით უკეთესია თანამშრომლობა. ქალთან თამარ, მითხარით, არის თუ არა ეს ბოლო გზა, ბოლო ეტაპი, პრინციპში, რაც ახლა რუსთაველზე ხდება? ანუ ბოლო ეტაპში რას გულისხმობთ? ბოლო ეტაპში ის რომ აი ბრძოლის ბოლო გზაა, ამის იქით რომ უკვე გამოსავალი არ არის და უკვე რომ იძულებული ხარ რომ ყველაფერს მიმართო. ეხლა პიკეტირებები ყოველდღე, ყოველ მეორე დღეს, ესეთი დისკომფორტები შექმნეს, ხო არ არის ჩვეულებრივი სტანდარტული აქცია, სადაც უბრალოდ 100 დღე შევიკრიბეთ, გადაცემა წავიყვანეთ. მე მგონი ეხლა ჩვენ ამ ოთხხელს ვერ გავიგებთ ბოლო ეტაპს, იმიტომ რომ ცხოვრებისაოდ ყველა ვიბრძვით ყოველთვის. ეხლა შეიძლება ბიზნესთვის ნამდვილად არის ბოლო ეტაპი, მაგრამ ჩვენთვის ბრძოლის ბოლო ეტაპი ეს არ არის და ვერც იქნება ვერასოდეს, იმიტომ რომ მინდა რომ რაღაცა ძალიან დიდი ხნით მაინც შევისვენოთ რა რაღაცა შევჩერდეთ მაგრამ თუ გავიმარჯვებთ ცხოვრება არ არის საინტერესო ყოველთვის გამოჩნდება რაღაცა ბრძოლა მე ამის მჯერა იმიტომ რომ არც ისეთი დიდი ვარ და არც ისე პატარა მაგრამ 2003 წლის არჩევნების დამკვირვებლობიდან და ჩხუბიდან დაწყებული არც ერთი არ დაგვიტოვებია ყოველთვის ვიყავით ასე ვთქვათ აქტიურები ამიტომ არ ამგონია რომ ჩვენ ესე შევძლოთ ახლა რაღაცნაირად მოდუნება და დაძინება და მე რაღაც პრობლემების ასე ვთქვათ გადაკარგვა მაგრამ ეს არის რა თქმა უნდა პირველ რიგში ახლა ჩვენ უსმედით სადამ ველოდებოდი თქვენ გადაცემას და ბატონი ბიზნეს საუბრობთ რომ გადაცემაში მე ვთქვი ბიზნეს პასუხობს და მე საერთოდ არაფერი ნანახი არ მაქვს შეუძლებელია და გენეტიკური კოდიო ისეთია ობის ხარეს ეგოდა მაგრამ გენეტიკური კოდი ისეთია რომ ჩვენ არ დავიღლებით შეშასაც შევიდათ რა ვიცი ლობიოსაც წავიღებთ ეგერ მაგალითად თქვენგან და ასე შემდეგ ეხლა მთავარი ის არის რომ ჩვენ ვახერხებთ ხათუნამაც თქვა და ჩვენ ვახერხებთ უცებ მოვილაპარაკებთ და ვაკეთებთ არა გვაქვს პრობლემა არ ვიწყებთ ეგ ზეგმეთ ფიქრს და რაღაც იმიტომ რომ ეს ნდობა ერთმანეთის მიმართ გვაქვს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია
კომპანია და მონოპოვარია. ალბათ ამ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პოზიტივი და მნიშვნელოვანი ზუსტად ამ აქციებში არის ეს, რომ მართლა არ გვაინტერესებს ვინ რომელ პარტიაში ვართ, იმიტომ რომ ვიტყვით, რომ აი ახლა გზა უნდა გადავკეტოთ, გებით და ვკეტავთ. ახლა იქ უნდა მივიდეთ, აბა შეშე უნდა მოვიტანოთ ამ ფორმით და შემოვიტანოთ, მივდივართ, იმიტომ რომ არა, ახლა ის რა იქნება, არაფერი მივდივართ, იმიტომ რომ ერთმანეთის გვერდით რო ვართ, ვიცით, რომ მოკლედ შეგვიძლია წინააღმდეგობის გაწევა ყველაფრისთვის და რა ვიცი, მე მგონი პროცესი საინტერესო რთულია, მაგრამ არ არის დამაშინებელი ნამდვილად პირიქით იმათ უნდა ეშინოდეთ ჩემი. აზარტულია, მე როგორც ახლა თქვენ გიყურებთ, ძალიან აზარტში ყოფილ ხარ შესულები, ასეც არ ჩანდა შორიდან. მე აღნიშნე რომ გუშინ დაიწყო გენდერული ძალადობის წინააღმდეგ 16 დღიანი კამპანია და ფრთხილად იყონ რა, იმიტომ რომ ჩვენ მაგრად გავართ ქალები. ზოგადად ხო, რაღაცა 16 დღე შეიძლება კრიტიკული აღმოჩნდეს. ზოგადად თქვენ გენდერულ ბალანსებს და გენდერულ კვოტაზეც გამახსენდა, თავის დროზე მოხსოვს, მე ძალიან მომხრე ვიყავი და ვფიქრობდი რომ რა კარგია ამ ხრი მაინც იქნებს სადღაც ქალები წარმოჩიდნენ ელენე წინააღმდეგი იყო მაგ იმაზე რა ვიყავი მართლა ეს სხვადასხვაობა ვაიმე ეს არის ფიქრობდი რომ ნეტა ერთმანეთის წინააღმდეგ თუ მოგვიწევს ბრძოლად ხო და აი უკვე აქვე იწყებ ამას არახს მართლა სხვადასხვანაირად ვეჩხუბებ მაგრამ განსხვავება ხო მაგრამ იცით რა ეხა ისეთი პროცესები მიდის რომ რა გენდერული კვოტა უმრავლესობაში ხართ აბსოლუტურად ყველა პროცესში უმრავლესობაში ხართ ესე არა ხას რო უსვამთ იმას რომ ქალები აქტიურობენ ეს უკვე ნიშნავს რომ ეს ჩვეულებრივი ამბავი არ არის არ არის რა თქმა უნდა არ არის ჩვენ ახლა თქვენ უბრალოდ არის მოდით ჩვენ ყავდა ქალბატონები გადაცემაში რომლებიც მართლა არ იცით როგორი ბრძოლის ხაზი გადიოდა იმიტომ რომ ესწავლათ და ამის უფლებას არ აძლევდნენ და სახში ჩაკეტეს ანუ ჩვენ ხო ჯერ ამ ქვეყანაში სხვა რეგიონებში შესრულებთ კი არის ამ კვოტები რა საჭიროა მაგრამ ჩვენ ახლა შეიძლება ვთქვათ რომ აი ჩვენ შეიძლება კვოტები არ გვჭირდებოდეს მაგრამ იმდენად პრივილეგია ესეთი სიტყვა მაგრამ ჩვენი ცხოვრებით შეიძლება ბევრი პრივილეგია გვქონდა ოჯახი, განათლება ასე შემდეგ და არის უამრავი განსაკუთრებით რეგიონებში ხომ მე პარტიის სახელით რომ დავდივარ და პარტიაში აქტიურ ქალებს რო ველაპარაკებ ძალიან ესეთები არიან რა ვთქვა უკან იხევენ როცა თავაზობ რომ აი აქ თანამდებობა ან პარტიული რაღაცა საჯარო სიაში ყოფნა ასე შემდეგ მაინც თავს იკავებენ და ამიტომ მხარდაჭერა ჭირდება კვოტები ჭირდება მაგრამ მარტო კვოტები არ აქვს კარგი და გვინდა კვოტების თემა კონფლიქტი არ გვინდა ჯერ მთავარი ბრძოლა გვაქვს მოსაგები და აი ამ ბრძოლას რომ მოიგებთ მე კვოტებზე დაგპატიჟებთ გადაცემაში თუმცა არის თუ არა ხა რაღაცნაირად ადრე რაღაცა ესე არ იყო აქტუალური რომ დღეს რაღაცა ყველა პარტიისთვის თითქოს კარგი პონტია რომ ეს ძალიან კარგი ტონა თითლება ხალი პოლიტიკოსების წინ წამოწევა არ შეგმჩნევიათ რაღაც მომენტში შემჩნევად ვერ მივხვდი რა მომენტში გახდა ამ დროს ესია თითქოს რაღაცა ყველას მოსწონს ეს თავის ქალების უნდა დემონსტრირება რომ ქალები რა პარტიის ქალები თავიანთი კვოტით ქალები არა აბსოლუტურად სწორად აღწერე ოღონდ ეგრე არ არის ხო ყველაფერი განცდა სწორად აღწერე მაგრამ რა თქმა უნდა მე მგონია რომ ეგ ისიც არის რომ არავის ანუ რაღაცნაირად თავისუფლების ხარისხი არის ძალიან მაღალი რა პირველ რიგში რომ არავისი არ ახარ ჩემი ბრძოლაა და იბრძვი ხო, მაგრამ სტერეოტიპებს ჯერ კიდევ ვებძვით. ბაზრის პარტიებშიც, ანუ შიდ პარტიებშიც გვიწევს. და მე მაინც ვფიქრობ, ჩვენ არ ვართ, მაგრამ ჩვენ განბუნებით ხა აქ მის ვივართ ხადია. უბრალოდ არ შეგვიძლია ხა არ შემიძლია სახში ვიჯდე. წარმოუდგენელია ხა სახში ვიჯდე. ესეთი რამე ხდებოდა სახში რა გამაჩერებს, ხო? უნდა გამოხვიდე გარ. ეს ჩვენ შინაგანად გვაქვს ეს ბრძოლა და რაღაც შემართება, მაგრამ ხო არ არის ყველა ქალი ასეთი, არა? ამიტომ ეს პროცესი რაც ჩვენ ახლა ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ბუნებრივად მოპოვებულია პარტიაშიც ეს ბუნებრივად მოხდა. თუმცა რასაც ხათუნა ამბობდა პარტიაში არიან ქალები როგორც უკან იხევენ, რომლებიც უკან იხევენ, მაგრამ რომელსაც ხარდაჭერა სჭირდება და ამ პროცესს ვაგრძელებ ამ ჩვენ 4 ამ შემთხვევაში ეს იმდენად არწმუნებულება, იმდენად ბუნებრივად ხდება, რომ არ შეიძლება მაგას რაღაცას ლაპარაკობენ, რომელიც არ შეიძლება ასე იყოს, შეეწინააღმდეგება და ხმას ამოიღებ, რა თქმა უნდა. და ბოლოს შეკითხვა უნდა დავსვა შემაჯამებელი, რაღაცნაირად არსებობენ ადამიანები, საზოგადოების გარკვეული ნაწილი ფიქრობს, რომ ეს ყველაფერი ძალიან მარტივად პროგნოზირებადი იყო ბიძინა ივანიშვილის მხრიდან და ანუ არაფერი ამაში ისეთი არ მომხდარა, თუნდაც ეს აქციები და ის ამას ელოდა და რაღაცნაირად თითქოს მას ეს ყველაფერი შესაძლოა გათვლილი ჰქონდეს. ანუ ფიქრობთ, რომ შეიძლება ესეთი ანუ ეს ყველაფერი რაც ეხა ხდება, შეიძლება რომ რაღაცნაირად ეს ანუ ამ ჩარჩოში იჯდეს, რომ ესე მარტივად წინასწარ ამ ყველაფერს ელოდა, ეს შედეგი მიიღო, დაელოდება ორ კვირიან ხორს და უდასაც სკეპტიკური მოსაზრება დაელოდება ორ კვირაში დაიშლებიან და მე რა შეიცვლება ამით, რაღაცნაირად ხო ესეთ ნიჰილიზმით ესებოდა.
არა, იმაში დარწმუნებული ვარ, რომ არ ელოდა ესეთ წინააღმდეგობას ჩვენი მხრიდან და იფიქრა რაღაც უფრო მარტივად გაატარებდა ამას. მაგრამ ის რაღაც ყველაფერი წინასწარ დაგეგმილი აქვს და ეს რაღაცა დაუმარცხებელია და უძლეველია. საერთოდ არ მჯერა ამ ადამიანს. ხო, ძალიან მარტივია სიამოვნებაში რაც მოხდა, ხო? ხალხი შეეშინდა, იმიტომ რომ მართლა ეშინია ხალხის და ალბათ ერთადერთი რამის ეშინია ეს არის ხალხის და დღესაც ეთყობოდა ინტერვიუში, ხო, ხალხის ქუჩაში რომ ხალხი არის ბიზნეს ეშინია. ჩემი აზრით ეხლა ყველაზე ძალიან ეშინია მაგის, ასევე ოპოზიციის ერთიანობის, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში ხალხის ყველაზე მეტად. და 20 ივნისს რამდენი ხალხის ფონზე რაღაცნაირად შეეშინდა დაიბნა მიხთა რომ სერიოზული პრობლემა ჰქონდა და კრიზისი იყო და გადმოაგდო ეს პროპორციული უხეშად რომ ვთქვა და მე ვიფიქრე ნუ ან მოვატყუებ ან მოვატყუებ ხო ან ტრიუქს ჩაუტარებ ან არ ჩაუტარებ ან გამომივა ან არ გამომივა მე ჩაატარა ეს საზოგადოებრივი აზრის კვლევები კი ან წავს NDI-ს და ARA-ის მაგრამ სინამდვილეში იცის ძალიან კარგად რომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი აზრის კვლევები და ძალიან დიდ ხალხს ამაზე და შედეგები და მიხთა რომ პროპორციული აუცილებლად მოხდებოდა ხელისუფლების გადაბარება და ამიტომ გადაწყვიტა რომ შეეცვალა თავისი მანდაც ერთი ილუზია რაც მე მე დაბადების დღე აქვს რატო არ ვიცოდით არ ვიცოდი თუ გადაწყვეტა რატო არ ვიცოდით სუფრაკი გვაქვს მაგრამ ტორტი ლობიოს ხაჯავდა ეხა ტორტი სიმბოლურია დაბადების დღეზე წელს ხო ლობიოთი შევხვდით გილოცავთ და გისურვებთ თენა ხო დაბადების დღეზე აქციაზე მიულოცეთ ელენეს კიდევ მე გისურვებთ გამარჯვებას ამ ბრძოლაში აუცილებლად ყველა იუბილარს და არა მარტო იუბილარებს და მე რაღაცა მინდა რომ საჯავეს კი იცი და არაერთხელ გითქვამთ და რაღაცნაირად საზოგადოებამ იცის ეს მაგრამ მაინც მინდა რომ რაღაცნაირად სატელევიზიო პირობას დავდოთ რომ უკან არ დაიხევთ კი არა და ამ ბრძოლას ბოლომდე მიიყვანთ რაღაცნაირად მინდა რომ ჩემს მაყურებელსაც ეს უთხრათ ისე ერთი რამე შემიძლია არა მიტინგურად ჩემი აზრით რა თქმა უნდა ბიძინა ევანიშვილს ეშინია თავისუფალი ადამიანები აქვს ხედავთ თავისუფალი ადამიანები რუსთავაზე ვიკრიბებით თავისუფალი ადამიანები და ეს ენერგია მას აუცილებლად დაანგრევს იმეც ეს მგონია. და მეც მგონია რომ ვიდრე ეს შედეგიც არ იქნება მიღწეული, მგონია რომ გამორიცხულია რომ რამე შეცვალოს ის რეალობა რაც ახლა არის. არა, ენერგია კარგად ახსნა თამუნო, ენერგიების ეშინია ზოგადად ჩვენ ძალიან სხვანაირი ენერგია გვაქვს ყველას, ვინც იქ და განსაკუთრებით რა პირობის დადება მე მგონი არ სჭირდება. არ არსებობს რომ ეს ბრძოლა ბოლომდე არ მივიყო და აი გამორიცხული არ წარმომიდგენია რომ ამ ხელა ბრძოლაში რასიც ახლა ჩვენ ყველა ჩავებით რომ ეს ბოლომდე არ მივიყო, იმიტომ რომ იმდენი სიმართლე, იმ ხელა სიმართლე ჩვენ მხარეს რომ გამორიცხულია. იმ ყველა კორდონს გავანგრევთ, რაც აუცილებლად ელენე შეცვი და დავშევათ. რაც მეტია წინააღმდეგობა კიდევ უფრო მეტი ჟინი და ძალა და მონდომება. ანუ საერთოდ ორი აზრი არ არის. ისტორიული კანონზომიერებით, პერსონალური დამოკიდებულებებით ბევრი ადამიანი დღეს უკალაპარაკობდა ბერძენიშვილი ისეთი დარწმუნებული სიმშვიდით, რომ არ არსებობს უბრალოდ რომ არ მოვიგოთ, ანუ მართლა როგორც ხალხმა თქვა, სიმართლე იმდენად ჩვენ მხარეს არის, რომ აი ეს ხელოვნური ბარიერები დევნიდან დაწყებული მისი რაღაც ტრიუკებით, როგორია რაღაცა ტრიუკე შეუძლია მოიფიქროს, ხო? კიდევ უფრო გვაძლიერებს ჩვენ, იმიტომ რომ გვესმის, რომ აი ყველა ვარიანტში უნდა დავძლიოთ ეს ბარიერები და ყველა ვარიანტში მე დავუბრუნდეთ თავისუფალი ცხოვრების წესს და მე გავაგზავნებთ ერთმანეთთან გინდა კონკურენციას და ხო, შემდეგ უკვე გენდერულ კვოტებზე გეპატიჟებით ჩვენს გადაცემაში. ხო, რაღაცა არაუჩვეულო ფორმატია, პრინციპში მე დღეს მინდოდა რომ გაგეცნოთ ეს ადამიანები მიტინგის მიღმა და პოლიტიკური ამბების მიღმა. მე ყოველ გადაცემაში ტრადიციულად ყოველთვის გადაცემის ბოლოს გახსენებთ, რომ ამ ქვეყანაში 77,000 ბავშვი შიმშილობს და მათ დღეს მხოლოდ 2 ლარი აქვთ იმისთვის რომ გამოიკვებონ ეს არის რაც ყოველ დღე უნდა გვახსოვდეს. სამაგიეროდ საპატრიარქოს გამოუყოს თბილისის მერია მომავალ წელს 1,700,000 ლარს. და არაერთი და რაივანიშვილმა 1,500,000 გადარიცხა ამაზე. აი ხედავთ რას ნიშნავს პოლიტიკოსები რომ შედან სტუდიაში პოლიტიკოსების გარშე უბრალოდ გახსენებთ ხოლმე. თუმცა ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ციფრია, ძალიან მნიშვნელოვანი 77,000 ბავშვი შიმშილობს დღეში მხოლოდ 2 ლარი აქვთ. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. მომავალ ოთხშაბათამდე გებრუნდებით. მე რაც ცუდი არ ვარ